გუშინ ქართულმა სახელმწიფომ გადაკვეთა რუბიკონის საბოლოო დაადასტურა, რომ არის ქართველი არის მტერი, მე მიმაცნია, რომ ბიზნესთვისვე უკეთესია და მე მგონი ის ჩემი აზრით ის ამის მომხრეც არის და რაღაც დონეზე შეიძლება თუნდაც ქვეცნობიერ დონეზე მეჩვენება, რომ ის ამისთვისაც აკეთებს ესეთ რაღაცებს, რომ რაღაცნაირად ჩამოეხსნას მას ეს უმძიმესი პასუხისმგებლობა. ასეთი კატასტროფული გადაწყვეტილების მიღების მერე ის აღარ არის ღირსი და ამას აღარ უნდა ედოს მხრებზე პასუხისმგებლობა ქვეყნის მმართველობა. დილა მშვიდობის ყველას ბაგრატიონი 1892-ის დამფუძნებელი ბიზნესმენი ლევან ვასაძე ხელისუფლებას აი ასე საჯაროდ და პირდაპირ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების გამო მან მმართველი გუნდის და პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის პოლიტიკიდან წასვლა მოითხოვა. ეს ყველაფერი გუშინ ძალიან საინტერესო მორიგ საინტერესო საავტორო პროექტში ინგა გრიგოლიასი რაც ემა რეაქციაში გაჟღერდა, სადაც ლევან ვასაძე იღებდა მონაწილეობას სხვა ბევრ საკმაოდ საინტერესო რესპონდენტთან ერთად. ცხადია, ბიზნეს მედიასთვის საინტერესო იყო ბიზნესმენების ნარატივი და მათი შინაარსი და სწორედ ეს იყო მიზეზი, რის გამოც შემოგთავაზეთ ბიზნესმენ ლევან ვასაძის აღნიშნული კომენტარი. კიდევ სიახლე გახლავთ ის, რომ საქართველოში ყაზახეთის ყოფილმა ელჩმა ერმუჰამედ ეტისბაევმა ყაზახურ გამოცემა ესეთი ვრემე არსებობს ისაუბრო სასტუმრო ლიკანის გამოსყიდვის თემაზე და პირველად დაასახელა ამ გამოსყიდვისთვის საჭირო უკაცრავად ამ გამოსყიდვისთვის გადახდილი თანხა. ეტისბაევის თქმით, სასტუმროს ფასი 10 მილიონი დოლარი იყო. BMG-ის ინფორმაციით ეს თანხა კიდევ 100,000-ით მეტი იყო, მაგრამ ფაქტია თანხა საჯაროდ ოფიციალურად ითქვა. ბორჯომში მდებარე სასტუმრო ლიკანი მთავრობამ 2018 წლის 21 ივნის სრულად გამოისყიდა. ხელშეკრულება სახელმწიფოს კუთვნილ საპარტნიორო ფონდსა და ყაზახურ ყაზმუნაი სერვის შორის გაფორმდა და კომპანიის 100% დღეს ქართულ მხარეს ეკუთვნის. გარიგების ზუსტ მოცულობას ქართული მხარე არ ასახელებდა. დავით საგანელიძე იმას ამბობდა, რომ ეს წარმატებული კონტრაქტი გახლავთ. ყაზმუნაი გაზ სერვისის ლიკანის ტერიტორიის ნაწილი სასტუმროს კომპლექსის მშენებლობის პირობით 2006 წელს გადაეცა და სასტუმროს პროექტი წლების განმავლობაში გაჩერებული იყო. ის მხოლოდ 2015 წლის იანვარში საპარტნიორო ფონდის თანადაფინანსების შემდეგ გაიხსნა. დღეს საპარტნიორო ფონდის და სასტუმრო ლიკანის ტოპ მენეჯმენტი ცდილობს საერთაშორისო ოპერატორი მოიზიდოს ლიკანში, რომელიც სხვათაშორის არათუ სხვისი პირადი დაკვირვებითაც გეუბნებით, საკმაოდ სერიოზული დატვირთვით მუშაობს და სავარაუდოდ წლის ბოლომდე გაირკვევა რიქსოსის გასვლის შემდეგ ვინ იქნება ბორჯომი ლიკანის ოპერატორი. ამაზე შრომა მიდის, მე წარმატებას უსურვებ შალვა ალავერდაშვილს, მადლობა მას ყოველთვის გამორჩეული მასპინძლობისთვის. აი, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმი კი სხვადასხვა ქვეყნების რეიტინგებს აფასებს, ახალი ტალღა წამოვიდა საზაფხულოდ და საიდანაც ალბათ გება მე ამ რეიტინგებიდან გამომდინარე ყველაზე მთავარი ბედნიერების და მოსახლეობის სიმდიდრის რეიტინგიც. აბა მაინტერესებს და ერთი მოიწერეთ თუ მიხვდებით ვისზე, უბრალოდ რომელ ქვეყანაზე მექნება ახლა საუბარი. პირველი მსოფლიოში პოლიტიკოსებისადმი ნდობით. პირველი მსოფლიოში საჰაერო და ავია ინფრასტრუქტურით. პირველი მსოფლიოში ინფრასტრუქტურული მოწყობით. მეორე მსოფლიოში განათლების სისტემის ხარისხით. მსოფლიოში მეორე ქვეყანა მათემატიკის და მეცნიერების სწავლების ხარისხით. ხო, მათემატიკის და მეცნიერების სწავლების ხარისხით. ეს იმ მეცნიერების და ექსპერტების გასაგონად, რომლებიც დასავლურ ღირებულებებს ამონათებენ და მისტირიან მეცნიერების გარდაცვალებას საქართველოში, რომელსაც იდეაში თავადვე გაუთხარეს სამარე. ნომერ პირველი ქვეყანაა ინჟინრების და მეცნიერების უმაღლესი რანგის წარმომადგენლობით და მე-7-ია მსოფლიოში ინოვაციების მიმართულებით. იგი მე-20-ია მსოფლიოში სამთავრობო ვალის მიხედვითაც. ვამოწმებ ბატონ შალვა არაფრის, ალავერდაშვილმა მოიწერა, დიახ, ეს სინგაპურია. და მე მაქვს დიდი სურვილი, რომ მოვესწრო საქართველოს ისეთ წარმატებებს და რეიტინგებს, რომ როგორიც აქვს სინგაპურს. სხვანაირად არც წარმომიდგენია ეს ყველაფერი.
და BMG-ს არაჩვეულებრივ გუნდთან ერთად მუდმივად ვიზრუნებ ამაზე თქვენთვის. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს საქმიანი დილაა, შევბერეთ. ეხლა გადავხედოთ 2016 წლის დაზუსტებულ მონაცემებს, როგორია მინიმალური ხელფასები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში. ეს არის 2016 წლის სრულად დაზუსტებული მონაცემები, გასაშვალოებული ცხადია და ის არის წარმოდგენილი ევროებში. ლუქსემბურგში საშუალო ხელფასი კორექტირდება 2016 წლის მონაცემებით 1922 ევროზე, მეორე ადგილზეა ბელგია 1501 ევროთი, ნიდერლანდები, ჰოლანდია 1501 евро, ირლანდია 1461, საფრანგეთი, გერმანია, დიდი ბრიტანეთი, სლოვენია, სადაც საშუალო ხელფასი 790 ევროს შეადგენს, ესპანეთი 756, მალტა 720 евро, საბერძნეთი 683, პორტუგალია 589, თურქეთი 424, პოლონეთი 409, უნგრეთი 332, ალბანეთი 159. საქართველოში ევროში გამოხატული საშუალო ხელფასი 2016 წელს გახდათ 290 евро, ანუ 940 ლარი, ხოლო მიმდინარე წელს დაახლოებით 333 ევროა. ივნისში, ქალბატონებო და ბატონებო, საქართველოში საარსებო მინიმუმი შემცირდა და შრომის უნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმმა 173 ლარი შეადგინა. ეს საქსტატის მონაცემებია. წინა თვესთან შედარებით ივნისში საარსებო მინიმუმი 4 ლარი და 80 თეთრით შემცირდა. ხოლო წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით შემცირებულია ლარით და 30 თეთრით. საშუალო მომხმარებლის საარსებო მინიმუმი 153 ლარი და 20 თეთრია ოფიციალური სტატისტიკით. 153 ლარი და 20 თეთრი. რადიო თავისუფლების ევროპის ოფისმა კი საქართველოს რეგიონის ქვეყნების საარსებო მინიმუმები ერთმანეთს შეადარა. კარგადაც დაადარა და 2018 წლის ივლისის პერიოდისთვის მივიღეთ შემდეგი სიტუაცია საარსებო მინიმუმზე. ესტონეთი ეს არის 163 დოლარი, რუსეთი 154 დოლარი, მოლდოვა 112 დოლარი, ბელორუსეთი 103, აზერბაიჯანი 102, ყაზახეთი 80, ყირგიზეთი 72, საქართველო 71 ადგილზეა რეგიონში და უკრაინა 67 დოლარი. საქართველოში სტატისტიკის სამსახური საარსებო მინიმუმის მაჩვენებლებს ანგარიშობს იმ მინიმალური სასურსათო კალათის მიხედვით, რომელიც განსაზღვრულია და დადგენილია ეგრეთ წოდებული საკვები, ნივთიერებებისა და ენერგიაზე ორგანიზმის ფიზიოლოგიური მოთხოვნილებისა და საარსებო მინიმუმის განსაზღვრისთვის საჭირო სასურსათო კალათის შემადგენელი ნორმებისა და ნორმატივების დამტკიცების შესახებ. ეს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანების შესაბამისად ხდება ამის კალკულაცია. 2018 წლის პირველ ნახევარში კი ევროკავშირის ქვეყნებში დასაქმებულებმა საქართველოში არც მეტი არც ნაკლები 41 მილიონი დოლარით მეტი თანხა გადმორიცხეს. საუბარია რემიტენსებზე, ფულად გზავნილებზე, ვიდრე რუსეთიდან გადმოირიცხა. იანვარ-ივნისში ევროკავშირიდან 255 მილიონი დოლარი გადმოირიცხა, ხოლო რუსეთიდან 214. ეს ცალსახად ისტორიული შედეგია. აქამდე ყოველთვის რუსეთიდან მეტი თანხა იგზავნებოდა, ვიდრე ევროკავშირის ტერიტორიიდან ერთად აღებული და ბოლო 4 თვეა გასულ წელთან შედარებით რუსეთიდან ფულად იგზავნილები თვეში საშუალოდ 9 მილიონი დოლარით მცირდება, ხოლო ევროკავშირიდან ჩამორიცხვებით თვეში საშუალოდ 11 მილიონი დოლარით იზრდება. რუსეთიდან გზავნილების საგრძნობლად შემცირდა 2015 წლიდან. ეს კავშირში არის პირდაპირ რუსული რუბლის ერთგვარ გაუფასურებასთან იმ პერიოდის და ამასთან რუსეთის ეკონომიკა სანქციების გამო ეს რეალობა საკმაოდ სერიოზული პრობლემების წინაშე აღმოჩნდა. 2015 წელს ევროკავშირიდან გზავნილებით შემცირდა ევროს დოლარის მიმართ გაუფასურების გამო, მაგრამ აი 2016 წლიდან ზრდის ტენდენცია კვლავ დაუბრუნდა. ევროკავშირის ქვეყნებიდან ყველაზე მეტი თანხა იტალიიდან საუბარია 99 მილიონ დოლარზე იანვარ-ივნისში. მხოლოდ იტალიიდან, საბერძნეთიდან 91 მილიონი დოლარი იანვარ-ივნისში, 6 თვეზეა საუბარი მეგობრებო, გერმანიიდან 20 მილიონი, ესპანეთიდან 19 მილიონი დოლარი იგზავნება. ქართველი ემიგრანტებისგან თუ სხვა დანიშნულებით გადმორიცხული თანხებისგან ბევრად შორს არის სრულიად სხვა მიმართულება, თუმცა არანაკლებ მნიშვნელოვანია თანხები, რომელსაც საქართველოს დახმარებების სახით იღებს და რომელიც ინფრასტრუქტურის ჯანდაცვის სამართლის ზოგადად ქვეყნის ეკონომიკის განვითარებას ეხმარება. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის კვლევის თანახმად 20 წლის განმავლობაში
95 წლიდან 2015 წლის ჩათვლით საქართველოსთვის საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ გამოყოფილმა გრანტებმა 877 მილიონი დოლარზე მეტი შეადგინა. 877 მილიონი დოლარი. მათ შორის ყველაზე მეტი დახმარება 703 სწორედ ევროკავშირის და ევროკომისიის მიმართულებით მოდის. დანარჩენი თანხა კი შემდეგნაირად ნაწილდება. Global Fund-ი საქართველოს 56 მილიონი დოლარით დაეხმარა. ბაქო-თბილისი ჯეიხანის კომპანია BTC, რომელიც ამ უმნიშვნელოვანეს მაგისტრალს აშენებდა 47 მილიონი ნახევარი დოლარი, მსოფლიო ბანკი 22 მილიონი 300.000, UNDP 12 მილიონი 870.000 დოლარი. კლავ ბრიტიშის ასე ვთქვათ ნავთობსადენთან დაკავშირებული კომპანია BTC და SPC კომპანია 10 მილიონი დოლარი. BP 7 მილიონი 300.000 დოლარი, EBRD სუფთა დახმარების სახით, აქ პროექტები ცხადია არ არის გათვალისწინებული 7 მილიონი 750.000, IFAD 1.250, GF მილიონ ნახევარი დოლარი. საქართველოს საჯარო დაწესებულებებისა და ბიუჯეტებისთვის კი უსაწყიდლოდ გაწეული ფინანსური დახმარების ოდენობა 95-დან 2017 წლამდე 2 მილიარდ 400 მილიონი დოლარია და ყველაზე მეტი დახმარება საქართველოს აქ შეერთებულმა შტატებმა გამოუყო, აქ საუბარია მილიარდ დოლარზე მეტ დახმარებაზე, მეორე ადგილზე ევროკავშირია, მის მიერ უსაწყიდლოდ გაწეული ფინანსური დახმარება 703 მილიონი დოლარია. გერმანიამ საქართველოს გრანტის სახით 130 მილიონ დოლარზე მეტი გამოუყო, ჰოლანდიამ 66 მილიონი, იაპონიამ 41 მილიონი, ჩინეთმა 38, უკრაინამ 12.6, დიდი ბრიტანეთის გამოყოფილმა გრანტებმა 7.5 მილიონი დოლარი შეადგინა, შვედეთმა 6.5, შვეიცარია 3 მილიონი 430.000, საფრანგეთი 1.600.000, საბერძნეთი 9 მილიონი დოლარი. ყველაზე მეტი დახმარება საქართველოს 2008 წელს მიიღო, როდესაც სხვადასხვა ქვეყნების მიერ გამოყოფილმა თანხამ 792 მილიონი დოლარი შეადგინა და ამავე კვლევაში სხვათა შორის დათვლილია რაში იხარჯებოდა მთავრობის სარეზერვო ფონდის. 2013-17 წლებში მთავრობის სარეზერვო ფონდიდან 595 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯა და ყველაზე მეტი 173 მილიონი ლარი მთავრობამ 2016 წელს დახარჯა. ყველაზე ცოტა 74 მილიონის ოდენობით 2017-ში. ორგანიზაცია იმასაც მიუთითებს, რომ ყოველწლიურად მთავრობის სარეზერვო ფონდის მოცულობა 80%-ით იზრდებოდა და გაირკვა ისიც, რომ მთლიანი თანხის 26%-ზე მეტი 155 ლარი გაუთვალისწინებელი ხარჯების დაფარვას მოხმარდა. და რა შეგვაქვს ჩვენ გადასახადის გადამხდელებით ბიუჯეტში? სახელმწიფო ხაზინის ინფორმაციით 2018 წლის პირველ ნახევარში საქართველოს ნაერთ ბიუჯეტში, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტს და ადგილობრივი ტერიტორიული ერთეულების ბიუჯეტს მოიცავს, პრივატიზაციის შედეგად 107 მილიონი ლარი შევიდა. აქედან სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსავალმა 63 მილიონი ლარი შეადგინა, ხოლო ადგილობრივი ბიუჯეტების შემოსავალმა 54 მილიონი. სახელმწიფო ბიუჯეტში პრივატიზაციიდან შემოსავალი ძირითადად შენობების და ნაგებობების გაყიდვიდან შევიდა, ხოლო ადგილობრივ ბიუჯეტში მიწების გაყიდვიდან, სახელმწიფო ბიუჯეტში პრივატიზაციიდან მისაღები თანხები ეს დაგეგმილი პარამეტრი რაც იყო 229%-ით შესულდა, ხოლო 2017 წლის პირველ ნახევართან შედარებით პრივატიზაციიდან შემოსავალი 25 მილიონი ლარით არის გაზრდილი. ცხადია ნაერთ ბიუჯეტზეა საუბარი. PMG მუდმივად მიყვებოდა და მომავალშიც მიყვება ნებისმიერ თემას, რომელიც გააკონტროლებს დათვლას ბიუჯეტიდან, დახარჯულ თითოეულ ჩვენ თეთრს, მის მიზნობრიობას, ეფექტურობას და რა თქმა უნდა, არც ბიუჯეტის შემოსავლები დაგვრჩებიან ყურადღების მიღმა. ყველა, ვინც გადასახადის გადამხდელია, იქნება ეს დასაქმებული მოქალაქე თუ ბიზნესი. მათ შორის ისინი, ვინც ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები იქნებიან. 1 აგვისტოს დილას საქმიანად იწყებენ გივი ჩიქოვანი, ოთარ შარიქაძე, ალექსი პეტრიაშვილი, ფელიციო ფერაზი, ნინო ზამბახიძე და მისი სატელევიზიო სეზონის ბოლო სტუმარი ლევან დავითაშვილი. დილა საქმიანია TV1-ზე.
ბევრი საინტერესო თემა და სპიკერი გეოლდება სტუდიაში, შემდეგი თითქმის 3 საათის განმავლობაში და ვიდრე სპიკერები შემოგვერთებიან, სიახლე, რომელიც დედაქალაქში ტაქსების მომსახურებას უკავშირდება, ეს ტაქსების მომსახურების სფეროში დასაქმებულებისათვის განსაკუთრებით საყურადღებოა. დღეიდან თბილისში ტაქსების რეგისტრაცია იწყება, ნებართვის მაძიებლებმა რეგისტრაციის გავლა ელექტრონულად, ტაქსი თბილისი gov.gz-ზე უნდა შეძლონ. თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ინფორმაციით დამატებითი კონსულტაციის თუ ინფორმაციის საჭიროების შემთხვევაში ნებართვის მაძიებლებს შეეძლებათ მიმართონ გამგეობებს, სადაც მერიის შესაბამისი სამსახურის წარმომადგენლები დაეხმარებიან. მისივე თქმით, ნებართვა ერთწლიანია და შიდაწვის ძრავის მქონე ავტომობილებისათვის რეგისტრაციის ღირებულება სხვადასხვა არის. ის 100 ლარია შიდაწვის და ჰიბრიდულებისთვის არის 50 ლარი, ხოლო ვისაც გაუმართლა და ელექტროავტომობილის მძღოლები არიან, ასე ვთქვათ, მათთვის ყველა ეს პროცედურა არის სრულიად უფასო. რეგისტრაცია 1 ოქტომბრამდე გასტანს და ნებართვის მიღებაზე უარის თქმის შემთხვევაში ტაქსის მძღოლები ავტომატურად 200 ლარიან ჯარიმასაც მიიღებენ. მონიტორინგზე პასუხისმგებელი საპატრულო პოლიცია და ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის ჯგუფები. რეგისტრაციის გავლის შემდეგ ტაქსის მძღოლები ვალდებულნი იქნებიან მაიდენტიფიცირებელი ინფორმაცია ავტომობილის სალონში განათავსონ და იანვრიდან ერთჯერადი რეგისტრაციის შემდეგი ეტაპი, ახალი ეტაპი უნდა დაიწყოს 5 თვეში, ერთი სტანდარტი, ერთნაირი ვიზუალი, რომელზეც დედაქალაქის მთავრობა მუშაობს და აი როგორ მოხდება ტაქსების რეგულირება, ლიცენზირება თუ აი სიტყვა რეგულირებას ვერ იდებით ხოლმე, მაგრამ ჯერ მხოლოდ სუფთაფურცელია, უნდა დაიწეროს კანონი, რომელიც მათ შორის ეგრეთ წოდებულ ride share-ის ტიპის ტაქსებს და ტრადიციულად ქუჩაზე გაჩერებით ტაქსომომსახურების მქონე ავტომობილებსაც ერთნაირად მოერგება. ეს ძალიან ვრცელი თემაა და კიდევ დაუბრუნდებით და მინძლო წლის ბოლომდე ბევრ საინტერესო იდეას გაგვიზიარებენ თბილისის ხელისუფლებანი და თავად სფეროში დასაქმებული ბიზნესები თუ ცალკეული ინდივიდები. ახლა კი მოგიყვებით ტაქსების რეგულირების ესტონურ გამოცდილებას, რომელიც ძალაში 2017 წელს შევიდა. ეგრეთ წოდებული ride share-ის კანონის ძალიან წარმატებული შედეგები ჰქონდათ და აი როგორ? მოდი ვნახოთ ძალიან საინტერესო სიუჟეტი. ტალინი, ესტონეთი. წლის ნოემბერში ესტონეთში ტაქსის პლატფორმების კანონი შევიდა ძალაში. რა შეცვალა მას შემდეგ? ტალინში ტაქსის აყვანა პიკის საათში რეალურ პრობლემას წარმოადგენდა. ჩვენ საკმაოდ პატარა ქალაქი გვაქვს, რომელშიც 35 ტაქსის კომპანია იყო წარმოდგენილი. ამიტომ არსებობდა ძალიან ბევრი და პატარა call-ცენტრი. შესაძლოა საათი ან საათნახევარი დაგეხარჯა მხოლოდ დარეკვაში და მაინც ვერ გამოგეძახებინა ტაქსი. გზავრობის განაწილება, ანუ ეგრეთ წოდებული ride share აპლიკაციის მეშვეობით ნამდვილად ინოვაციური კონცეფტია. ეს სმარტფონებამდე შეუძლებელი იყო. წარსულში არ გქონდა ცდომა მთელს მსოფლიოზე. არ გქონდა სისწრაფე და შესაბამისი ინფრასტრუქტურა. სერვისი, რომელიც Uber-ის მეშვეობით ფუნქციონირებს, არ ერგებოდა არსებულ ლეგალურ ჩარჩოებს და გვჭირდებოდა გამოსავალი, რომ როგორმე მოგვერგო სქემა კანონმდებლობისთვის. ტაქსოპარკის რეგულაცია წლების წინ შეიქმნა, მაშინ, როდესაც ტექნოლოგიები ასეთი განვითარებული არ იყო. ჩვენ ამას მომხმარებლის თვალით უნდა შევხედოთ, მათი მოთხოვნილებების შესაბამისად. ჩვენ გადავხედეთ ყველა ტრადიციულ და გამოყენებულ რეგულაციებს და მივხვდით, რომ დროდადრო ჩვენ უფრო და უფრო მეტად და მკაცრად ვარეგულირებდით სექტორს. შემდეგ ჩვენ დავიწყეთ მსჯელობა, რომელიც პარლამენტში 2 წლის განმავლობაში გაგრძელდა. იყო სხვადასხვა ვერსიები შეხვედრების სტეიქჰოლდერებთან, რამაც საბოლოოდ სწორ გადაწყვეტილებამდე მიგვიყვანა. ევროაქტივმა სხვადასხვა ტაქსის მძღოლს თუ მომხმარებელს თხოვა კომენტარის გაკეთება. ესტონეთის ავტომობილთა გაერთიანებამ ინტერვიუზე უარი გვითხრა. ესტონეთის მომხმარებელთა გაერთიანებამ კი არ გვიპასუხა.
ესტონეთმა გამოსავალი რეგულაციების დეტალებში იპოვა. მან არსებული ტაქსის ლიცენზიის მოთხოვნების ლიბერალიზება მოახდინა. ასევე მგზავრობის განაწილება აპლიკაციის მეშვეობით რეგულაციის ერთ-ერთ შემადგენელ ნაწილად იქცა. შემდეგ მოხდა ის, რაც მოხდა. ტაქსის ლიცენზიის მოთხოვნები გამარტივდა. ყველა გამოცდა მოიხსნა, დარჩა მხოლოდ კრიმინალური წარსულის შემოწმება. ამჟამად ლიცენზიის აღება ონლაინ აპლიკაციით შეგიძლიათ, რისთვისაც 38 ევრო და 7 დღე დაგჭირდებათ. ეს საკმაოდ ხელმისაწვდომი და მარტივი პროცედურაა. მხოლოდ ადამიანის კრიმინალურ წარსულს ამოწმებს იმისათვის, რომ მგზავრი დაცული იყოს. ის ამოწმებს ინფორმაციას შენი ჯარიმების, სხვადასხვა დარღვევების შესახებ, მაგალითად, ნასვამ მდგომარეობაში თუ გიტარებია ავტომობილი და ასე შემდეგ. ის სერვისი, რომელიც ამჟამად მიეწოდება მომხმარებელს Uber-ის მეშვეობით, ნიშნავს, რომ ქუჩაში მათ არ შეუძლიათ მგზავრის აყვანა. სამაგიეროდ არ აქვს საჭიროება, რომ ტაქსის ნიშანი ჰქონდეთ მანქანაზე. ფიქრობ, მთავარი აზრი ისაა, რომ როდესაც ჩვენ Uber-ის მსგავს მომსახურებაზე ან ტრადიციულ ტაქსის სერვისზე ვსაუბრობთ, ბიზნესის შინაარსი კვლავ ერთი და იგივე რჩება. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია სხვადასხვა სახის პროვაიდერებს განსხვავებულად მოვექცეთ. სხვა შემთხვევაში ჩვენ მთავრობის და საჯარო სექტორის მხრიდან არასამართლიან სიტუაციას შევქმნით. ამჟამად რა პრობლემები არსებობს? ფიქრობ, კანონმდებლობა სრულიად წესრიგშია. უბრალოდ ჩვენ ხელი უნდა შევუწყოთ განსხვავებული სერვისების წარმოქმნას. მხარი დაუჭიროთ გაზიარების ეკონომიკას, ასევე დაზღვევას, რომელიც ნებაყოფლობითი უნდა იყოს. რაც შეეხება დაზღვევას, არ აქვს მნიშვნელობა ჩვეულებრივ მანქანას ეხება ეს თუ ტაქსს. პრობლემა ისაა, რომ ტაქსის დაზღვევა 3 ან 5 ჯერ უფრო ძვირია, ვიდრე ჩვეულებრივი ავტომობილის. ამიტომ თუ შენ რეგულარულად არ მუშაობ ამ პროფესიით, გიწევს ზედმეტი მუშაობა იმისთვის, რომ დაზღვევის გადასახადი დაფარო. ფიქრობ, ყველა მხარემ კომპრომისი უნდა გაიღოს, რადგან ესტონეთში ეს არ არის ბრძოლა ტაქსებსა და პლატფორმებს შორის. ეს მოთხოვნის დაკმაყოფილებაა, რომელიც ტაქსებისა და პლატფორმების, ასევე ავტომობილების მფლობელების მეშვეობით ხორციელდება. $14,095 ჯარიმა ღვედის გამოუყენებლობისთვის და 9,694 ჯარიმა ავტომობილის მართვისას მობილურზე საუბრისთვის. შინაგან საქმეთა სამინისტროს სტატისტიკა იყო, რომელიც BMG-მ გამოითხოვა. ამასობაში საზღვაო ნავსადგურებს და ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთების მოცულობა 6,5 მილიონ ტონამდე შემცირდა. 152 მილიონი ლარი შემოსავალი ბაზრებიდან და ბაზრობებიდან, როგორ ნაწილდება სასურსათო და არასასურსათო საქონლით ვაჭრობის წილი განახლებულ მონაცემებში. მხოლოდ ნაწილი ამბების, რომელსაც ჩვენ გვთავაზობთ, აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ახლად არჩეულმა მთავრობის თავმჯდომარემ მთავრობის გუშინდელ სტომაზე აჭარაში მიმდინარე ტურისტული სეზონი შეაფასა. წარმატებულადაც მიიჩნია, მისი თქმით 2 კვარტლის მაჩვენებლით საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტების 23%-იანი მატება, ბათუმის აეროპორტებში მგზავრების 46%-იანი ზრდა არის, რეგიონი, რომლის მმართველობას თორნიკე-რიჟვაძემ სულ ახლახანს ჩაიბარა, ისევე თქმით წელს უპრეცედენტო მასპინძლობას გაუწევს, როგორც უპრეცედენტო მასპინძლობას, ასევე უპრეცედენტო რაოდენობის ნომრებსაც მივიღებთ. კარგია, წარმატებები აჭარას და საქართველოს და კიდევ უკეთესი შედეგები, მაგრამ ეს ყველაფერი არ არის თორნიკე-რიჟვაძემ გუშინ არა მხოლოდ წინამორბედის დანატოვარი და იდეაში წინამორბედების შეაჯამა, აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ახალი ინიციატივა გააცნო და ტურიზმის ელჩის ასე ვთქვათ, ინსტიტუტზე ისაუბრა. მისი თქმით, კონცეფციაზე მუშაობა დაწყებულია, პირველადი წარმოდგენითაც კი ტურიზმის ელჩები აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკას სამიზნე ქვეყნებში ეყოლება, რომლებიც მარკეტინგული თუ სხვა ტიპის აქტივობების განხორციელებაში ჩაერთვებიან. პროექტის უფრო დეტალური პრეზენტაცია უახლოეს პერიოდშია დაგეგმილი და თუ ჩვენ სატელევიზიო ეთერში ამ სეზონზე ვერ მოვასწარებთ, BMG-ს უნდა მიადევნოთ თვალი აგვისტოში და დეტალებს აუცილებლად წაიკითხავთ. აი რა სიახლეები შეიკრიბა სხვა ჩვენი ვებგვერდიდან და საინფორმაციო სააგენტოდან
ამას ძირითადად ანა ლაპიაშვილისგან მოვისმენთ მის ბიზნესი ამბების სკოლაში ანა დილამშვიდობის მოგესალმებით. დილამშვიდობის გიორგი, მე ისევ ფაქტობრივად თბილისის მერის სიახლეებს უნდა დაუბრუნდე და ვიდრე მთლიან კოლაჟს წარმოგიდგენდეთ, გეტყვით რომ ახალი ავტობუსების შეძენაზე დედაქალაქის მერის მიერ გამოცხადებული ტენდერი შედგა და ამ ეტაპზე გამარჯვებულ კომპანიასთან გასაფორმებელი ხელშეკრულების მომზადება მიმდინარეობს. მუნიციპალური მომსახურებისათვის საჭირო საზოგადოებრივი ავტობუსების სახელმწიფოში წყვეტაზე ელექტროტენდერი მე-13 იყო გამოცხადებული და მეორე ტენდერში დისკვალიფიცირებულმა კომპანია Teketa Truck and Bus-მა გაიმარჯვა ამ მე-3 შემთხვევაში, რომელიც ტენდერში მონაწილე ერთადერთი კომპანია სხვათა შორის არც მე-13-ჯერ არ ყოფილა. სატენდერო პირობების თანახმად შესყიდვის სავარაუდო ღირებულება არის 45 მილიონი ლარი. გამარჯვებულმა კომპანიამ კი წარდგენილ წინადადებაში სწორედ ეს თანხა დაასახელა და ამ თანხით საუბარია რომ ახალი 90 ავტობუსი უნდა შემოიყვანონ და კომპანიის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციაში ისიც აღნიშნულია, რომ ავტობუსების მოწოდების ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან 9 თვეში უნდა მოხდეს. ანუ 9 თვეში ველოდებით 90 ახალ ავტობუსს უკვე თბილისის ქუჩებში. ვნახოთ როგორ გადანაწილდება. მოკლედ ძალიან ბევრი სიახლე არის ნავარაუდები უკვე სატრანსპორტო პოლიტიკიდან გამომდინარე დედაქალაქში და ამ ყველაფერთან დაკავშირებით რა თქმა უნდა ჩვენც ეტაპობრივად მოგაწვით ინფორმაციებს BMG-ის საშუალებით და რა თქმა უნდა ჩვენი სატელევიზიო ეთერებიდან. წინ ბიზნეს სიახლეების კოლაჟი გვეუბნება, რომელიც დღეისთვის მოგემზადეთ და რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ავტოსატრანსპორტო საშუალებით მოძრაობისას მძღოლის ან მის გვერდით მჯდომი მგზავრის მიერ უსაფრთხოების ღვედის გამოუყენებლობის გამო ივნისში 14095 ჯარიმაა დაწერილი. ადმინისტრაციული სამართალდარღვევების რაოდენობის მიხედვით დედაქალაქი ლიდერია. გასულ თვეში უსაფრთხოების ღვედის გამოუყენებლობისათვის საპატრულო პოლიციამ 4096 პირი დააჯარიმა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კი ღვედის გამოუყენებლობისათვის მაისში სულ არის 12388 ჯარიმა გამოწერილი. აპრილში მათი ოდენობა 6658-ია და ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა შემთხვევათა სტატისტიკას დაემატა, რა თქმა უნდა, ეს მონაცემები. ისევ შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით ივნისში სატრანსპორტო საშუალების მართვის დროს მძღოლის მიერ მობილური სარგებლობისათვის 9694 ჯარიმა გამოიწერა. ადმინისტრაციული სამართალდარღვევების რაოდენობის მიხედვით დედაქალაქი ლიდერია აქაც. ივნისში თბილისში მობილური სარგებლობისათვის პოლიციამ 3272 მძღოლი დააჯარიმა. სტატისტიკა აჩვენებს იმასაც, რომ იანვრიდან მოყოლებული ტრანსპორტის მართვის დროს მძღოლის მიერ მობილური სარგებლობისათვის სამართალდარღვევების რაოდენობა ყოველთვიურად იზრდება. არადა კანონში არაფერი შეცვლილა. იანვარში შინაგან საქმეთა სამინისტრომ 4154 პირი დააჯარიმა, თებერვალში 4952, მარტში კი 5414. აპრილში დაჯარიმებულთა რაოდენობა 6599-მდე გაიზარდა და მაისში მათი ოდენობა იყო 8766. ივნისში კი საჯარიმო სანქცია დაიწერა 9694 მძღოლზე. საზღვაო ნავსადგურებს და ტერმინალებში გადამუშავებული ტვირთის მოცულობა 6,5 მილიონ ტონამდე შემცირდა, 5 თვის მაჩვენებით კლება 9,5 მილიონი ტონა. ეკონომიკის სამინისტროს სტატისტიკით უარყოფითია ტრენდი ყველა პორტში სუფსის ტერმინალის გამოკლებით, სადაც 1,800,000 ტონა ტვირთი გადამუშავდა და იმდენივეა, რამდენიც ჩაშან 5 თვეში ბათუმის პორტში. ტვირთბრუნვა 1,5 მილიონ ტონას აღწევს და აქ კლება არის 0,3 მილიონი ტონა. ფოთის პორტში 2,6 მილიონ ტონის გადამუშავებას აღნიშნავენ და აქ კლება სულ რაღაც 0,1 მილიონია. ყურლევში სულ 600,000 ტონა გადამუშავდა და აქ 200,000-იანი კლება. ამ ყველაფრის ფონზე კი გაზრდილია გადამუშავებული კონტეინერების რაოდენობა, ზრდა 19%-იანია. საზღვაო ნავსადგურებმა ჯამში 171,123 კონტეინერი გადაამუშავეს. მათ შორის 127,871 ფოთის პორტმა მიიღო, ხოლო 34,262 ბათუმის პორტმა. საკონტეინერო ტვირთი ძვირადღირებული ტვირთად მიიჩნევა, რაც სპორტის შემოსავლებზე ჯამში მაინც დადებითად დაისახება. ბაზარზე ახალი ქართული ზეთი ჰელიო უნდა გამოჩნდეს, რომელიც ცივი გამოწვევის მეთოდით არის დამზადებული და ის პრემიუმ სეგმენტზეა გათვლილი.
კომპანია ჰელიოს დამფუძნებელი ელენე თხლაშაძე BMG-სთან ამბობს, რომ პროექტი ორი მეგობრის სტარტაპია, პარტნიორი მოიძიეს, რომელიც ზეც კახეთში დაფასებული სახით აწარმოებდა, პროდუქციის შეფუთვა და ბრენდირება კი უზრუნველყვეს და საცალო ქსელში სწორედ მათ წარადგინეს. ის აღნიშნავს, რომ თელავში დაუკავშირდნენ მცირე საწარმოს და სწორედ იქ ამზადებენ ამზეთს. ამბობს, რომ თავად შესთავაზეს პროდუქციის ჩამოსმა და ბრენდირების გაკეთება, ასეთი პარტნიორული ურთიერთობა შედგა, ექსკლუზიური კონტრაქტიც გაფორმდა და შესაბამისად მალე გამოჩნდება ბაზარზეც ახალი ზეთი. ჰელიო ამჟამად გუდვილში და რამდენიმე სუპერმარკეტშია წარმოდგენილი, პროდუქციის შეტანაზე კი მოლაპარაკებები კიდევ რამდენიმე დიდ მარკეტთან მიმდინარეობს. პროდუქტი 250 გრამიანი მინის შეფუთვით იწარმოება და მისი გასაყიდი ფასი დაახლოებით 12 ლარია. საქართველოში დასაქმებული ექიმების რაოდენობა იზრდება. 2017 წლის მონაცემს თუ გადავხედავთ, ქვეყანაში დასაქმებულთა 27400 ექიმი წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 810 ერთეულით აღემატება. რაც შეეხება მიმართვიანობას. გასული წლის განმავლობაში 11493 გაუტოლდა ის და არის 12.1%-ით ნაკლები, ვიდრე იყო მაგალითად 2016 წლის შესაბამისი მაჩვენებელი. Este ამბები გვაქვს ბიზნესი ახალების პირველ ბლოკში, ახლა კი სავალუტო მიმოხილვას გავეცნობით. $31 ივლისის ვაჭრობის შედეგად დოლარი გამყარდა, მაგრამ ჯამში მაინც 2 ლარი და 44 თეთრი ღირს, გამყარდა ევროც და მის შესაძენად 2 ლარი და 87 თეთრი დაგჭირდებათ. ლირას ფასი 50 თეთრია და ფუნტის შესაძენად 3 ლარი და 22 თეთრია საჭირო. კაპიტალის ბაზრის რეფორმის და ახალი საზედამხედველო ჩარჩოს შემუშავების პარალელში ეროვნულმა ბანკმა კომპანიების აქციებისა და ობლიგაციების ემისიის პროსპექტის წესი გამოაქვეყნა, მარეგულირებელი მიიჩნევს, რომ პროსპექტუს ამ გზით ფასიანი ქაღალდების ბაზარზე გამჭვირვალობისა და სანდოობის ხარისხი ამაღლდება და მეტად დაცული იქნება არსებული და პოტენციური ინვესტორების ინტერესებიც. ახალი წესით კომპანიებს დაევალათ და დაევალებათ საჯარო გახადონ ეროვნული ბანკის მიერ დამტკიცებული მისიის პროსპექტი, რომელშიც წარმოდგენილი იქნება კომპანიის საქმიანობის ძირითადი მიმართულებები, სამომავლო გეგმები, ინფორმაცია მიმდინარე და წინა პერიოდის ფინანსური მდგომარეობის შესახებ, შესათავაზებელი აქციების ან ობლიგაციების მახასიათებლები. გარდა ამისა, პროსპექტში აღწერილი იქნება კომპანიის ინდუსტრიასთან, მის საქმიანობასთან შეთავაზებული ფინანსური ინსტრუმენტებთან დაკავშირებული რისკები და კომპანიის ხედვა და მიდგომა ამ რისკების მართვის კუთხით. ეს დოკუმენტი, ციტირებ, საშუალებას აძლევს ინვესტორებს მიიღონ ინფორმირებული და გონივრული გადაწყვეტილება, მოახდინონ თუ არა ინვესტირება კომპანიის მიერ შეთავაზებულ ფინანსურ ინსტრუმენტებში. აცხადებენ საქართველოს ეროვნულ ბანკში, სადაც აღნიშნავენ, რომ აღნიშნული წესი ეფუძნება ევროკავშირის კანონმდებლობას და აისკოს პრინციპებს. აისკოს პრინციპებს არ ეფუძნება, ის გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით არის, ანუ ამინდის პროგნოზი, რომელსაც ახლა ანა შემოგთავაზებთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია Unison. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტო ამბობს, რომ 1 აგვისტოს ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით გრილი, ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსაუდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება. დღის მეორე ნახევრიდან ზოგან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ცვალებადი მიმართულების ქარიც იქროლებს. სოხუმში საღამოს იწვიმებს და ელჭექი იქნება, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 30 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმშიც ანალოგიურად, თუმცა მთლად 1 გრადუსით ნაკლები 29 გრადუსი არის ნავარაუდები. ქობულეთში საღამოს წვიმას ელოდებიან ელჭექის ფონზე და აქაც 29 გრადუსია მოსაუდნელი. ფოთშიც შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 31 გრადუსს მიაღწევს. ქუთაისში უნალექოთ ჩაევლის დღა, მაგრამ გუშინდელთან შედარებით ნაკლებია, მაქსიმალური ტემპერატურა და 33 გრადუსია ნავარაუდები. ზუგდიდში დღის ბოლოს იქნება მცირე წვიმა და 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ოზურგეთში
სვანეთში უნალექო დღე იქნება და 32 გრადუსი დაფიქსირდება, ონში საღამოს იწვიმებს და 34 გრადუსს ელოდებიან, გორში 36 გრადუსი იქნება და ცხინვალში 35. მარნეულშიც ნალექის გარეშეა დღე ისევე როგორც რუსთავში და ორივე შემთხვევაში 36 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა ნავარაუდევი. ახალციხეში დღის ბოლოს იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექის ფონზე და აქ 33 გრადუსამდე გათბება ჰარი. ბორჯომში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 32 გრადუსი და დღის ბოლოს მცირე წვიმასაც ელოდებიან. ბაკურიანშიც ანალოგიურად საღამოს ნალექია ნავარაუდები, მაგრამ 27 გრადუსი, ანუ შედარებით გრილა ვიდრე სხვა ქალაქებში. ახალქალაქშიც 27 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც საღამოს იწვიმებს. სტეფანწმინდაში ყველაზე დაბალი ტემპერატურა 25 გრადუსი არის, ოღონდ სტეფანწმინდასთვის მაღალი, ანუ მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში. აქაც წვიმაა საღამოს მოსალოდნელი, განსხვავებით თელავისგან, სადაც უნალექოდ ჩავის დღე და 34 გრადუსი დაფიქსირდება. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს. დღის ბოლოს იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, ცვალებადი მიმართულების ქარიც იქროლებს. მაქსიმალური ტემპერატურა კი დედაქალაქში არის 36 გრადუსი ნავარაუდევი. მადლობა ანა, კიდევ ერთხელ გადავავლოთ. ყველამ ერთად თვალი Pirveli დღევანდელ საქმიან დილაში, შემდგომ უკვე მცირედი სარეკლამო პაუზაც და ვიწყებთ ჩვენი სტუმრების მიღება საიმისოდ, რომ ძალიან საინტერესო თემები გავშალოთ თქვენთვის. 1 აგვისტოს დილას საქმიანად იწყებენ გივი ჩიქოვანი, ოთარ შარიქაძე, ალექსი პეტრიაშვილი, ფელიციო ფერაზი, ნინო ზამბახიძე და მისი სატელევიზიო სეზონის ბოლო სტუმარი ლევან დავითაშვილი. დილა საქმიანია TV Pirvelზე. ჩვენი სატელევიზიო სეზონი ამ კვირაში მცირე პაუზაზე გავა, მაგრამ ამბებს მაინც საინტერესოს დაგიტოვებთ. 17 აგვისტოს Microsoft-თან ერთად ინოვაციების და განვითარების ფონდი ჩიკაგოში მეორე საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესს მართავს. დღის წესრიგით მთავარი თემა ბლოკჩეინ სმარტ კონტრაქტები, დეცენტრალიზებული ავტონომიური ორგანიზაციები და დელეგირებული დემოკრატია იქნება. უფრო მეტ წრისთვის შეიყრება ჩიკაგოში 5 კონტინენტიდან 400-მდე წარმომადგენელი. ამას გივი ჩიქოვანი ინოვაციების და განვითარების ფონდის ხელმძღვანელი ჩრდილოეთ ამერიკაში გვეტყვის, რომელიც ჩართული ის ახლა ჩიკაგოში იმყოფება. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. რა ხდება 17 აგვისტოს ჩიკაგოში? მოდით დავიწყოთ ამით. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. 17 აგვისტოს 2019 წლის 17 აგვისტოსზე საუბარი. ინოვაციების და განვითარების ფონდი მართავს მეორე საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესს Microsoft-თან ერთად. მოგეხსენებათ, პირველი საერთაშორისო კონგრესი ჩატარდა თებერვალში, თებერვლის 9 რიცხვში და იყო ერთ-ერთი განსაკუთრებული და რომელმაც ყოველ საერთაშორისო აღიარება პირდაპირ თქვა საკმაოდ დიდი წარმატება ჰქონდა. მეორე კონგრესს ეწევა დელეგატები მსოფლიოს 5 კონტინენტიდან 15 ქვეყანაზე მეტი წარმომადგენელი იქნება მონაწილე. გვეყოლება 50-ზე მეტი სპიკერი, მათ შორის როჟენგი მაგალითისათვის, ხუაბი კანადას გენერალური მენეჯერი, რომელიც გტუმრობს კანადიდან. ეს არის ბირჟა კრიპტოაქტივების, რომელიც ტრანზაქციების რაოდენობაც 850 მილიონს გადააჭარბა. გვეყოლება გლენლუო შანხაიდან, Gaia Foundation-ის ხელმძღვანელი. აგრეთვე გვეყოლებიან ისეთი დამფუძნებლები, ისეთი კომპანიის, როგორიც არის მაგალითად Pirveli, ალექს პესანოვი, რომელმაც მოახერხა 25 მილიონი დოლარის fundraising-ი 32 წამში თავისი ტოკენის მეშვეობით. რეიმონდ შონგი Open Asia Exchange-ის დამფუძნებელი, ესეც აზიური ბირჟა გახლავთ, რომელიც გტუმრობს კუალა-ლუმპურიდან, მალაიზიიდან. შიაომინგ ვენგი, რომელიც გტუმრობს პეკინიდან, დისენტის ხელმძღვანელი. აგრეთვე შიაოიჩენი ბლოკჩეინ ფრონტიერის დამფუძნებელი. ნიკ რევიჩი, რომელიც არის ერთ-ერთი წარმატებული სპეციალისტი IBM-ის Hyperledger-ისა, რომელიც არის ბლოკჩეინის პლატფორმა IBM-ის, რომელიც გტუმრობს კიევიდან. ივან ლუსრა, ერთ-ერთი
ყველაზე რას ნიშნავს ყველა ეს სახელი და გვარი ერთად ერთ კონფერენციაზე და რა არის ამ კონფერენციის მე თემები ჩამოვთვალე მაყურებლისათვის პრინციპის ნობელია, მაგრამ რა არის თქვენი სამიზნე ამ ადამიანებთან ერთად რას უნდა ველოდოთ სიახლესთან დაკავშირებით, რასთან მიმართებით გაქვთ დღეს გამოწვევა, ფაქტია რომ ბლოკჩეინი არის დღევანდელ რეალობაში მუდმივად განახლებადი, მუდმივად სიახლეების თქვათ შემომთავაზებელი და ყველა ცდილობს მის ათვისებას. ამ კონფერენციაზე რას ველოდებით? ამ ადამიანების ერთად თავმოყრით, მათი მსჯელობით რა გაქვთ სამიზნე? პირველ რიგში ხდება საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესის დაანონსება როგორც DAO, ანუ დეცენტრალიზებული და ავტონომიური ორგანიზაცია, რომელიც არის ინოვაცია მართლობაში რეალურად, რომელიც შესაძლებლობას მისცემს ყველა ჩართულ მხარეს ექსპერტიზისა და გამოცდილების სინქრონისა სმარტ კონტრაქტების მეშვეობით და საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესი ექნება თავისი საკუთარი სმარტ კონტრაქტი, რომელიც საშუალებას მისცემს ხმის მიცემის, რომელიც საშუალებას იძლევა ხმის მიცემისა, რეიტინგის სისტემისა, რომელიც საშუალებას იძლევა გაიფილტროს, ესე ვთქვათ, ამ ხმაურში რეალური ექსპერტიზა და რეალური ცოდნა დეცენტრალიზებული და დისტრიბუციული სისტემებისა. აგრეთვე ჩვენ გვაქვს საკმაოდ დიდი სამუშაო ჯგუფი დელეგირებული დემოკრატიის შესასწავლად და დელეგირებული დემოკრატიის ესე ვთქვათ ვორქშოპი გვაქვს აღნიშნულ კონგრესზე, რომელიც განიხილავს შემდეგ საკითხს, ანუ რეალურად ჩვენ ვიმყოფებით ტრანზაქციის პერიოდში, ანუ როდესაც როგორც ადამიანი განიცდის ევოლუციას, ასევე განიცდის ევოლუციას ტექნოლოგიები და ასევე განიცდის ნებისმიერი ინსტიტუცია ევოლუციას. ჩვენი დაკვირვებით და ექსპერტების დაკვირვებით განიცდის მათ შორის დემოკრატია თვითონ როგორც ასეთი მმართველობის ფორმა განიცდის ევოლუციას და ხდება ტრანზაქცია წარმომადგენლობითი დემოკრატიიდან დელეგირებული დემოკრატიისკენ. დღესდღეობით არსებობს სამგვარი დემოკრატიის ფორმა, ეს არის პირდაპირი, ეს არის წარმომადგენლობითი და შუაში არის დელეგირებული დემოკრატია. ბლოკჩეინის ტექნოლოგია შესაძლებლობას იძლევა დელეგირებული, ანუ მეორენაირად რომ ვთქვათ, liquid democracy, თხევადი დემოკრატიის რეალიზებისა მაგალითად საუბარი მაქვს ხმის მიცემის პლატფორმაზე, ანუ არჩევნები ბლოკჩეინზე და ასე შემდეგ. დილა მშვიდობის, უბრალოდ საამშვიდობის თქვენ. დილა მშვიდობის. ესეთი კითხვა მე მესმის რომ იმ რანგში რაც თქვენ ჩამოთვალეთ ქართველი სპიკერების სამწუხაროდ ჩემთვის და თქვენთვისაც ჩვენ მოვისაკლისებთ, მაგრამ თებერვლის ღონისძიებიდან გამომდინარე მე ვიცი რომ ქართველები იყვნენ დაინტერესებულნი, მონაწილეობაც მიიღეს ძალიან ბევრმა. რა ხდება აგვისტოს ღონისძიებაზე, იქნებიან თუ არა ქართული ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები და ისინი ვისაც სურთ რომ ასე ვთქვათ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან და სერიოზულ მარაქაში გაერიონ. დიახ, მონაწილეობენ ქართულები, რა თქმა უნდა, ქართული სტარტაპები მონაწილეობენ და მოემგზავრებიან საქართველოდან, ასევე მონაწილეობას ღებულობს, რა თქმა უნდა, ფონდის დამფუძნებელი გიორგი ვაშაძე, რომელსაც keynote პრეზენტაციას გააკეთებს სმარტ კონტრაქტების შესახებ და მინდა ხაზი გაუსვა, რომ აქცენტი მთლიანად საერთაშორისო კონგრესის განმავლობაში ეს არის ერთ სრულდღიანი ღონისძიება, აქცენტი იქნება სმარტ კონტრაქტებზე. ანუ იმ ფაზაზე კონტრაქტებისა, როდესაც კონტრაქტები აღწევენ ავტომატიზირებულ ფაზას და როდესაც კონტრაქტი გარდაიქმნება უკვე პროგრამირებულ კოდში. და აი ამ ფაზის შესახებ იქნება საუბარი მთლიანად კონგრესის, ანუ კონგრესის ლაიტმოტივი შეიძლება ითქვას არის ბლოკჩეინ სმარტ კონტრაქტები და დეცენტრალიზებული დისტრიბუციული სისტემები, აგრეთვე ორგანიზაციები, რომლებიც ეგრეთ წოდებული DAO-ების სახით არიან ცნობილები და ჩვენ პირველი DAO. კი, ნიშნავს თუ არა ფედერალური და ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლების მონაწილეობას ხაზგასმას იმ ზრახვებზე ამ შემთხვევაში გნებავთ ადგილობრივი, გნებავთ ფედერალურ დონეზე მთავრობისა, რომ მოხდეს ამ ტექნოლოგიების უკვე ყოველდღიურობაში დანერგვა. აი, რა განზრახვები აქვს მთავრობის წარმომადგენლებს, რომელთანაც მუდმივი კომუნიკაცია გაქვთ როგორც ფონდის ხელმძღვანელს ჩრდილოეთ ამერიკაში. აბსოლუტურად კონგრესის მონაწილეები და წევრები არიან სენატორები, კონგრესმენები, მაგალითად მაიკ ზალევსკი, სენატორი, აკტიურად არის ჩართული ყველა სამუშაო ჯგუფში, რომელიც აქვს საერთაშორისო ბლოკჩეინ კონგრესს, აგრეთვე უნდა აღინიშნოს ჩიკაგოს მერის უფროსი ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელი ერიკ ვოსკესი, რომელიც
ჩართული არის აგრეთვე სამუშაო ჯგუფში და ჩიკაგოს კლერკის ოფისი, რომელიც კურირებს არჩევნებს ჩიკაგოს მასშტაბით. თქვენ გეცოდინებთ, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში არჩევნები სრულიად დეცენტრალიზებულად ხდება და ადგილობრივი ადმინისტრაციულ რესურსებზე დაყრდნობით ხდება დეცენტრალიზებულად არჩევნების წარმართვა და ჩვენ საუბარი მიყვავს იქითკენ, რომ მოხდეს ამ ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული ერთეულების ბლოკჩეინზე გაერთიანება და ხმის მიცემის სისტემის დანერგვა ბლოკჩეინით. ანუ დრო არის არჩევნები გადავიტანოთ 21 საუკუნის შესაბამის ტექნოლოგიებში. თქვენ ყველას გეცოდინებათ, რომ არჩევნები დღევანდელ დღეს ტარდება ზუსტად ისე, როგორც ტარდებოდა ჩვენს ერთაღრიცხვამდე. ქაღალდით, ფურცლით და ხმის დაცვა ხდება ფიფთზე დაფურთხებით და გადაფურცლებით. ხო, ანუ დრო არის, რომ დავნერგოთ ისეთი სტანდარტები და ისეთი სისტემები, რომლებიც აღმოფხვის პირველ რიგში კორუფციას, მეორე რიგში სპეკულაციებს და დანერგავს ეფექტურ სისტემებს, რომელიც ხელს შეუწყობს დემოკრატიული პროცესების განვითარებას. გივი, ურმესი მადლობა. 17 აგვისტოს სამწუხაროდ BMG არ არის პირდაპირ ეთერში, თუმცა ჩვენი სხვა მედია საშუალებები, იქნება ეს ვები თუ სხვა მიმართულები, აქტიურად გავაშუქებთ ამ თემას და დარწმუნებული ვარ, სეზონის გახსნისთანავე ერთად შევაჯამებთ 17 აგვისტოს და შემდგომ თამდევ მოვლენებს თუ რა გამოხმაურება ჰქონდა აღნიშნულ ღონისძიებას. მე წარმატებებს გისურვებ თქვენ, გივი ჩიქოვანი, ინოვაციების და განვითარების ფონდის ხელმძღვანელი ჩრდილოეთ ამერიკაში. ამერიკიდან პირდაპირ ბორჯომში უნდა გადავინაცვლოთ გიორგი და რა თქმა უნდა ანუკა ჯოხაძესთან ერთად, რომელიც 2018 წლის ზაფხულის სეზონის ჯერ ისევ შუაში ვიზიტორების ზრდის ტენდენციით დაინტერესდა. საქმიანი დილის გადამღებმა ჯგუფმა გასაუბრება როგორც ადგილობრივ დამსვენებლებთან, ისე ტურისტებთან მოახერხა. უფრო მეტი დეტალი ბორჯომში ვიზიტის შესახებ კი მის სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. წლის ზაფხულის სეზონზე საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი საქართველოს მრავალ კუთხეს ეწვია. ვიყავით აჭარაში, კერძოდ კი ბათუმში, სადაც ვიზიტორების უპრეცედენტო რაოდენობა ვნახეთ. სულ ცოტა ხნის წინ კი ასევე ვიყავით რაჭაში, სადაც მრავალი სიახლე დაგვახვედრეს. ამჯერად კი ჩამოვედით ბორჯომში. ეხლა კი ჩვენ ერთად ვნახავთ თუ რა სიახლეებით შეხვდა ბორჯომის ცენტრალური პარკი ახალ სეზონს. ბორჯომში ჩასული ყოველი დამსვენებლისთვის ცენტრალურ პარკს განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. პარკის ისტორია ჯერ კიდევ 1850 წლიდან იწყება. მარადმწვანე ხეობაში ჩაფლული პარკი წელიწადის ნებისმიერ დროს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ დამსვენებლებს იზიდავდა. ერთ-ერთ მთავარ უპირატესობას კი ბორჯომის სამკურნალო წყალი წარმოადგენდა, რომლის დაგემოვნებაც საგანგებოდ აშენებულ ბიუვეტში დღემდე შესაძლებელია. ჩვენი ვიზიტისას ბორჯომის ცენტრალურ პარკში მრავალ დამსვენებელს შევხვდით, რომლებიც ისტორიული პარკის ხშირი სტუმრები აღმოჩნდნენ. ნამდვილად გაიზარდა. ესე ვატყობ. და ძირითადად ტურისტების რომელი ქვეყნებიდან შეგეჩნევიათ? მე მგონი უფრო აი ესეთი ჩაგრიანი ხალხია ბევრი. რუსეთი და უფრო აი აზიის ქვეყნებიდან, ვიდრე ევროპიდან. ევროპელები უფრო გაზაფხულზე ზამთარ შემოდგომაზე და ეხლა უფრო აზიის ქვეყნებიდან. რუსეთი, საქართველო და ყაზახეთი ალბათ. კი, ნამდვილად ძალიან ბევრია. აი წელს უკვე ვიზუალურად ეტყობა, რომ ბევრი ტურისტია. ძირითადად რომელი ქვეყნებიდან შეგეჩნევიათ? მე უფრო აი საუდის არაბეთიდან ჩამოსულებს ვხედავ ძალიან ბევრს. შეიძლება გასხოვებული ვიზუალით ვამჩნევ, მაგრამ არიან სხვა ევროპიდანაც ალბათ რუსები ძალიან ბევრნი არიან. ბორჯომის ცენტრალური პარკის ადმინისტრაციის ინფორმაციის დღეის მდგომარეობით პარკმა დაახლოებით 250,000 ვიზიტორს უმასპინძლა. როგორც პარკის ადმინისტრაცია აცხადებს, იმის გათვალისწინებით, რომ პარკში შესვლის საფასური გასულ წელს 50 თეთრიდან 2 ლარამდე გაიზარდა, ამას მნიშვნელოვანი გავლენა ტურისტების ნაკადებზე არ ჰქონია. მათივე თქმით, ვიზიტორთა რაოდენობა ბილეთის ფასის ზრდას არ შეუმცირებია და ნაკადები შარშანდელ მაჩვენებელთან შედარებით იგივეა. ბორჯომის პარკში ადგილობრივებთან ერთად ფრანგ, პოლონელ და არაბ ტურისტებსაც შევხვდით, რომლებმაც თავიანთი შვებულების გატარება სწორედ ბორჯომის კურორტზე გადაწყვიტეს. ინტერნეტის საშუალებით გავიგეთ, რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია, ამიტომაც გადავწყვიტეთ აქ ჩამოსვლა. დაგვხვდა მრავალი აქტივობაც, რომელშიც მონაწილეობას შეძლების დაგვარად ვიღებთ. ჩვენ მეოთხე წელია აქ დავდივართ და ძალიან მოგწონს. საფრანგეთიდან პირველად ჩამოვედით ბორჯომში და ნამდვილად მოგვეწონა. ბორჯომთან ერთად მთელი საქართველოს დათვალიერებასაც ვგეგმავთ. ასევე ვფიქრობ, რომ მოგზაურობის დაწყებისთვის ეს ადგილი, სადაც ამ წუთას ვართ, ერთ-ერთი საინტერესო ლოკაციაა.
რაც შეეხება სიახლეებს, როგორც პარკის ადმინისტრაცია განმარტავს, ბორჯომის ცენტრალურ პარკში მთელი სეზონი ტურისტული აქტივობებითაა დატვირთული. მათი თქმით, პარკის ტერიტორიაზე არსებულ ხიდებს რეაბილიტაცია უკვე ჩაუტარდა. დაიდგა ხის განახლებული სკამებიც. საქმიანი დილა ისტორიულ პარკში ქართველი სტუდენტის ლიმონათების სტარტაპს მოსვის ტენცაც წააწყდა. ტურისტები არიან ძალიან ბევრი, იმიტომ რომ ბორჯომი და თვითონ საქართველო ძალიან მოთხოვნადი გახდა, ძალიან საინტერესო ქვეყანაა და ჩვენი პროდუქციაც ძალიან აინტერესებს და სახელის ხრივაც ბანერი და რაღაცა ინტერესი არის ძალიან მაღალი. და ეგ ძალიან კაია, თან ცხელი ლიმონათები, ცივი ლიმონათები ყავა და უკვე მრავალი სახის პროდუქცია გვაქვს და რავი, ძალიან კმაყოფილია ხალხი. ანუ ვინც ერთხელ მოდის ტურისტები, მაგალითად რამდენიმე დღე თუ ჩერდებიან, მუდმივად მოდიან. მიმდინარე წელს ბორჯომის ისტორიული პარკის ადმინისტრაციის მოლოდინები დიდია. მათი გათვლებით ტურისტების და ადგილობრივი დამსვენებლების რაოდენობა აგვისტოში კიდევ 2-3ჯერ გაიზრდება. წლის სექტემბრიდან შრომის ინსპექტორები საწარმოების წინასწარი შეტყობინების გარეშე შემოწმებას შეძლებენ. რატომ შფოთავენ სადაზღვევო კომპანიები პრემიუმ რეზიდენსის ბაზარზე გააქტიურებით? და სასტუმრო Hyatt Regency, რომელიც ექსპლუატაციაში 2021 წლამდე არ შევა. ბიზნესი ახლები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში 2019 წლის სექტემბრიდან შრომის ინსპექტორები საწარმოების წინასწარი შეტყობინების გარეშე შემოწმებას შეძლებენ. ეს შრომის უსაფრთხოების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებებია, რომელიც ამ საკითხთან დაკავშირებით შექმნილი სამუშაო ჯგუფის და შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის მხარდაჭერით მომზადდა. ცვლილებები ინსპექტორების საწარმოებში უპირობო დაშვებას ითვალისწინებს. კანონპროექტი ანიჭებს ინსპექტორებს იმის უფლებასაც, რომ მოითხოვონ ნებისმიერი დოკუმენტის გადაცემა, განახორციელონ დოკუმენტების ასლების გადაღება ან ამონაწერების გაკეთება და დამსაქმებლის ინფორმაციებით განახორციელონ სამუშაო ადგილზე გამოყენებადი ნივთების ან მასალების ნიმუშის აღება მისი შემდგომი ანალიზის მიზნისთვის. მას შემდეგ, რაც ტექნოლოგიების ბაზარზე ეკონომიკის სამინისტროს ინტერესთა გამოხატვის პროცესში გამარჯვებული ალდაგიშვილობილი კომპანია პრემიუმ რეზიდენსი შევიდა, ამ ფაქტზე სამოქალაქო და ბიზნეს სექტორის მხრიდან პრეტენზიები არ წყდება. კომპანია უნისონში ეჭვის საფუძველს სატენდერო პროცედურები უჩენთ. იქ ფიქრობენ, რომ პრობლემამ თავი შესაძლოა 2 წლის შემდეგ იჩინოს, მაშინ, როდესაც მოქალაქეებისათვის სავალდებულო ავტოდაზღვევა ამოქმედება. 15 წლის წინანდელი შევარნაძის დროინდელი მონოპოლისტური სიტუაციების დაბრუნება ბაზარზე, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო კურირებდა იგივე ტექნოლოგიების ცენტრებს და მხოლოდ ალდაგის სავალდებულო დაზღვევის პოლისის გაყიდვის შემთხვევაში შესაძლებელი იყო გაგიარა ტექნოლოგიება. ფიქრობ, ეხლაც იგივე სქემასთან გვაქვს საქმე. უბრალოდ ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროს მიერ შეფუთული სქემით კომპანიის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ტექნოლოგიების 60 მილიონიან ბაზართან ერთად ალდაგმა შესაძლოა ავტომფლობელთა პასუხისმგებლობის დაზღვევის 200 მილიონიანი ბაზარიც ხელში ჩაიგდოს. მისი შვილობილი კომპანიის ამ ბიზნესთან დაკავშირება კი საერთოდ არ ღვევს ტექნოლოგიების პრინციპს, იყოს დამოუკიდებელი და მიუკერძოებელი. ახრახაძე აღნიშნავს, რომ მწარე ისტორიული გამოცდილების ფონზე, რომელიც ალდაგს უკავშირდება, ასეთი ეჭვი სავსებით ლეგიტიმურია. ეთქვიან, რომ თქვენ მოგცემთ ფასდაკლებას, ან პირიქით არ თქვენ ვერ გაივლით ტექნოლოგიებას, თუ არ მიიღებთ პოლისს და აქ ბევრი ვარიაციები შეიძლება რომ არსებობდეს. ეს კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ ეს საყოველთაოდ აღიარებული ნორმა არის, რომ არცეთ განვითარებულ ქვეყანაში ასეთი პრაქტიკა არ არსებობს, რომ ტექნოლოგიების ცენტრი დამატებით რაიმე ისეთ ბიზნესს დაკავშირებულ ბიზნესს აკეთებდეს, რომელმაც შესაძლებელი არის მის დამოუკიდებლობის ხარისხზე იმოქმედოს. ინტერესთა კონფლიქტს და შესაძლო რისკს გამორიცხავენ პრემიუმ რეზიდენსში. ამბობენ, რომ კომპანია კანონმდებლობის შესაბამისად იმოქმედებს და რამდენიმე 10 მილიონიან ინვესტიციას ლიცენზიის ჩამორთმევით საფრთხის ქვეშ არ დააყენებენ და არც ალდაგის დაზღვევის პოლისები გაიყიდება მათი ტექნოლოგიების ცენტრების ტერიტორიაზე. რაც შეეხება ირაკლი გილაურის გამონათქვამს, კომპანიაში მას 100 აფასებენ. პირდაპირ თქო, რომ ასე რომ დამატებითი სინერგი ეფექტი მიიღოს ამ შემთხვევაში პრემიუმ რეზიდენსის ტენდერში გამარჯვების შემდეგ ალდაგის სერვისების განვითარებაზე, ესე იგი ამით პრაქტიკულად დასტურდება ის, რომ მათ უნდათ, რომ ტექნოლოგიების სერვისი და სავალდებულო დაზღვევის სერვისები ერთი მეორეს გადააბან. ამაზე მეტი მტკიცებულება მე ფიქრობ
ბუნებაში ვერ იარსებობს. პოლიეთილენის პარკების აკრძალვასთან დაკავშირებით გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს დადგენილების პროექტი მზად არის და მას მთავრობა უკვე რამდენიმე დღეში მიიღებს. ამ პროექტის თანახმად გარემოსათვის ზიანის მიყენების შემცირების მიზნით პოლიეთილენის პარკების ნაწილი 2018 წლის 1 ოქტომბრიდან, ნაწილი კი 2019 წლის 1 აპრილიდან აიკრძალება. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ნარჩენებისა და ქიმიური ნივთიერებების მართვის დეპარტამენტის უფროსი ალბერტ ჩაგსელიანი ამბობს, რომ სამინისტროში პროექტმა ყველანაირი ეტაპი გაიარა და უკვე მთავრობისაგან ელოდება ახლა დამტკიცებას. პლასტიკის პარკების აკრძალვაზე საუბარი ჯერ კიდევ 2017 წელს დაიწყო. პროექტის განხორციელება 2018 წლის იანვრიდან იგეგმებოდა, თუმცა ამ თარიღისათვის პროექტის დასრულება შეფერხდა და ამოქმედების თარიღებმაც გადაიწია. კომპანია ჯეოპარსის ხელმძღვანელი ლაშა ქორიძე ამბობს, რომ სუბსის კომპლექსის აშენების შემდეგ საქართველოს ნავთობ და პეტროქიმიური პროდუქტების ექსპორტიორი ქვეყანა გახდება. ის აღნიშნავს, რომ კომპანიამ უკვე შეისწავლა 12 საექსპერტო მიზნობრივი ბაზარი, თუმცა პრიორიტეტად მაინც ევროპის ქვეყნების სახელდება. ჩავატარეთ ბაზრის კვლევა რეგიონში, ამ სფეროს მსხვილი მოთამაშეების სტრატეგიული გეგმების და პროგნოზის შესახებ და დაიდო დასკვნები, რომ 2050 წლამდე სუბსის პეტროქიმიური კომპლექსის წარმოებული პროდუქცია მოთხოვნადი იქნება. ეს ძალიან კარგი დასკვნა იქნება რეგიონში სტაბილურობის გარანტია, ამბობს ქორიძე. სუბსაში ნავთობ და პეტროქიმიური პროდუქტების წარმოებელი კომპლექსის მშენებლობისათვის კომპანია მთლიანობაში 2 მილიარდი დოლარის ინვესტიციის ჩადებას გეგმავს. პროექტისათვის კომპანიას სახელმწიფო 200 ჰექტარის ფართობის ტერიტორია გადასცა. ბათუმში მდებარე სასტუმრო ველმონტის მუშაობა კი შეჩერდება. ქუთაისის სააპელაციო სასამართლოში BMG-ს დაუდასტურეს, რომ აპელაციამ ძალაში დატოვა ბათუმის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სასტუმროს დახურვის შესახებ. სააპელაციო სასამართლოში განმარტავენ, რომ გადაწყვეტილება აღსრულებისათვის პირველი ინსტანციის სასამართლოს დაუბრუნდა და ამის შესახებ უკვე ეცნობათ შესაბამისად დაინტერესებულ მხარეს. BMG დაუკავშირდა სასტუმროს იურისტებს, თუმცა მან ამ თემაზე კომენტარის გაკეთება არ ისურვა. სასამართლოს გადაწყვეტილების შემდგომი ეტაპი უკვე აღმასრულებლების მხრიდან სასტუმროს მუშაობის შეჩერებაა, თუმცა ამ დროისათვის ველმონტში ნომრების დაჯავშნა ჯერ ისევ შესაძლებელია. საგანგებო სიტუაციების სამსახურმა სასტუმრო ველმონტის ყოფილი ლეოგრანდის ექსპლუატაციის შეჩერების მოთხოვნით სასამართლოს რამდენიმე კვირის წინ მიმართა. მაშინ ბათუმის სასამართლომ ეს მოთხოვნა დააკმაყოფილა, რაც შემდგომ სასტუმროს ადვოკატმა ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრა. რუსთაველის გამზირზე იუსტიციის სამინისტროს ყოფილ შენობაში სასტუმრო Hyatt Regency-ს პროექტი კი Royal Capital Group-სა და საპარტნიორო ფონდის ერთობლივით თანამშრომლობით ხორციელდება და ეს პროექტი უნდა იყოს 170 ნომრიანი სასტუმრო, მისი საინვესტიციო ღირებულება კი $72 მილიონ არის შეფასებული. მისი გახსნა 2019 წელს იყო დაგეგმილი, მაგრამ როგორც თავად ამ ჯგუფში აცხადებენ BMG-სთან, სასტუმროს ექსპლუატაციაში გაშვება 2021 წლამდე კიდევ ერთხელ გადავარდა. მიზეზი არ საუბრობენ, თუმცა აღნიშნავენ, რომ პროექტის შესახებ მეტ დეტალს საზოგადოებას სექტემბერში გააცნობენ. ვასაგოძიაშვილის სახელობის სკვერი, ეგრეთ წოდებული წითელი ბაღი, ნუცუბიძეზე, მარცხენა თუ მარჯვენა სანაპიროზე თბილისის მასშტაბით ლურჯად ათეულობით ფიჭვია მონიშნული, რაც იმას ნიშნავს და იმის წინაპირობაა, რომ ისინი მოსაჭრელად გაამზადეს. გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური გამხმარი ხეების მოჭრას უკვე იწყებს, რა პრობლემები აქვთ ხეებს და რა სჭირდებათ ფიჭვებს იმისთვის, რომ მოსაჭრელები არ გაგვიხდეს. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტში დაავადებული ფიჭვების პრობლემაზე მოგიყვებით. წარსულს თუ გავიღებთ მთაწმინდის ფერდობებზე, როდესაც შემოსეული იყო ურდოებისა და თათრებისა და სხვადასხვა ესე იგი უცხო ერების წარმომადგენლები, მაშინ ცეცხლსაც კი უკიდებდნენ ამ ფიჭვებს და ამგვარად ამ შესანიშნავ ლამას დახრილ ადგილებში ფიჭვები დაღუპვას დაემუქრა. გამხმარი ხეები ვერისბახში ლანდშაფტ არქიტექტორ შალვა ისაკაძესთვის წარსულის გახსენების მიზეზი ყოველდღიურად ხდება. ტრადიციას თითქმის არ ღალატობს და ყოველდღე ახლიდან ითვლის ფიჭვებს, რომელთა 90% დღეს მოულელობის გამო გამხმარია. სამწუხაროდ ვერისბახშიაც არის ასეთი შემთხვევები, რომ ფიჭვებს ესე იგი აქ გადმოდებული უпроსორეთ ქალაქის მცენარეებიდან, აი შესანიშნავი ხეივანი არის ფუნიკულიორზე, მაგრამ იქ უკვე დაიღუპა ეს მცენარეები. ამიტომ
ფიჭვებშიაც ძალიან დიდი ყურადღება გვმართებს ჩვენ, რომ ვაწარმოოთ ძალიან დიდი, ესე იგი, ფიტოსანიტარული სამუშაოები. პრობლემა, რომელიც დედაქალაქში და მის შემოგარენში ფიჭვების ხმობას ეხება, მასშტაბურია და საკმაოდ დიდ ფართობზეა გავრცელებული. ეს საქმიანი დილას თბილისის მერიაშიც დაუდასტურეს. დედაქალაქის მთავრობაში აცხადებენ, რომ ხმობის მიზეზი ხეების რესურსის ამოწურვაა, რადგან ფიჭვები ძირითადად ხელოვნურად არის გაშენებული, მისი სიცოცხლის უნარიანობა 50-60 წელია. შესაბამისად, დედაქალაქში არსებულ ფიჭვებს სიცოცხლის რესურსი ამოწურული აქვთ და ამიტომაც ხმებიან. თბილისის მერია ხის რამდენიმე სახეობას განიხილავს, რითაც გამხმარ ფიჭვებს ჩაანაცვლებს. ჩვენ რამდენიმე მიმართულებით მუშაობთ. პირველი ის არის ფიტოსანიტარული კვლევა, რომ დადგინდეს რა დაავადება სჭირს და ზოგადად რა არის გამომწვევი პრობლემა მათი ხმობის და მეორე მიმართულება ის არის მონიშნის ღონისძიებები და მისი აღდგენის ღონისძიებები პარალელურად. ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ ეს მცენარეები არის ხელოვნურად გაშენებული საკმაოდ დიდი ხნის წინ, დაახლოებით 40 გასული საუკუნის 50-იან წლებში, შესაბამისად ამ ხნოვანების მცენარეს უნიშნელო დაავადებაც რო შეხვდეს, მისთვის უკვე რთულია, რომ ეს დაავადება გადაიტანოს და პრევენციული ჩარევა ხშირ შემთხვევაში დაგვიანებული და არაეფექტურია. და ვგეგმავთ, რომ მონიშნის შედეგად ის ხეები, რომლის მკურნალობა შეუძლებელია და მკურნალობას არ ექვემდებარება, მოიჭრება და მის პარალელურად დაიწყება აღდგენის ღონისძიებები. ჩვენ რამდენიმე სახეობას განვიხილავთ, მათ შორის სპეციალისტების რეკომენდაციებით, თუ რა სახეობებით უნდა ჩანაცვლდეს. საქმიან დილასთან თბილისის მერიის უმოქმედობაზე და თანხების არასწორად ხარჯვაზე საუბრობს ნატაფერაძე. მისი თქმით, ქალაქი საკმაოდ დიდი პრობლემის წინაშე დგას, რადგან ფიჭვების დაავადება ფოთლოვან ხეებზეც გადადის და ჯამში დედაქალაქს გამხმარი და დაავადებული ხეები რჩება. ვინაიდან 90-იანი წლებიდან და საბჭოთა კავშირის დანგრევის მერე არავის არ ეცალა შემოგარენის ფიჭვებისთვის, ძალიან მოედო ეს დაავადება და უკვე განგაში რო ატყდა, რომ ფიჭვების მისახედი არავის არ უმოქმედია ადეკვატურად. რამაც მოგცა ის შედეგი, რომ მთელი ეს სოკოვანი დაავადებები, რაც შემოგარენში მოედო, გადმოვიდა უკვე ქალაქის ხეებზე. იმდენი ქნეს მერიებმა და ეს დაწყებული უგულავას მერიიდან არაფერი არ იმოქმედეს, რომ უკვე გადავიდა ეს დაავადება კედარზეც, ნაძვეც. და მეცაც გეტყვი, გადავიდა უკვე ფოთლოვან დაავადებებზეც და ძირითადი ქალაქის ხეები არის ჭადრები და ჭადრები ნებისმიერ ჭადართან რომ მივიდეთ, რომ ნახოთ ქვევიდან უკვე ესე მთლიანად ნადებიადებს აი ამ სოკოვანი დაავადების. ეს არის იმიტომ, რომ მიუშვეს და დროზე არ გაქონდათ დაავადებული ნაძვები და ფიჭვები და არ მიიღეს დროულად ზომები. დედაქალაქის მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახური თბილისსა და მის შემოგარენში ზეხმელი და ხმობადი ფიჭვების შეწამლა ჩანაცვლებაზე მუშაობს. ფიტოსანიტარულ ღონისძიებებში თბილისის მერიამ მიმდინარე წელს 100,000 ლარი უკვე დახარჯა. 40,000 ლარამდე შესწავლის პროცესს მოხმარდა და მონიშნის ღონისძიებებისთვის ასევე 40,000 ლარამდე სჭირდებათ. დავაანონსეთ კიდეც გალტენ ტაგარტმა საპენსიო კალკულატორის შექმნა, რომელიც მთავრობის ახალი საპენსიო დაგროვებითი სქემის მიხედვით შემუშავებული ფორმულით დაინტერესებულ ადამიანებს ახალი სქემის შესაბამისად სავარაუდო პენსიის განსაზღვრის შესაძლებლობასაც აძლევს. ნებისმიერ მსურველს აქვს შესაძლებლობა კალკულატორის გამოყენებით გამოთვალოს რა თანხა დაუგროვდება მას კონკრეტულ დაგროვით პერიოდში. მცირე ტუტორიალს ჩვენ აუცილებლად შემოგთავაზებთ და ვიდრე პენსიას დავითვლით, რა ფორმულით ამუშავებენ მონაცემებს საბროკერო კომპანიაში და რატო გადაწყვიტეს ამ კალკულატორის შექმნა, ამაზე დაპირებულად გალტენ ტაგარტის მმართველი დირექტორი ოთარ შარიქაძე კვლავ ჩვენთან ერთად არის. მე მას ვიესალმები. ოთარ, მადლობა მოწვევისთვის. მადლობა, რომ პირობა შევასრულეთ ორ თავემ, სამ თავემ ამ შემთხვევაში და ვართ ამ პრინციპში გამომივიდა ერთგვარად პროლოგშიც ჩვენი საუბრისა, რომ ეს არის სრულად ადაპტირებული იმ საკანონმდებლო, ანუ ეს გამოარჩევს მას ყველა სხვა შესაძლო ანალოგიისგან, რაც კი აქამდე არსებობდა. ეს ვებგვერდი, ასე ვთქვათ, რომელსაც საშუალება აქვს ნებისმიერ პოტენციურ მონაწილეს გაითვალოს მისი პენსია, ჯამური თანხა, ასე ვთქვათ, თვიური პენსია. უკვე დიდი ხანია გვაქვს ჩვენ მზად საიძე უბრალოდ ველოდებოდით საბოლოო ასე ვთქვათ სახეს კანონის, რომელიც დამტკიц და ივლისში პარლამენტის მიერ მესამე მოსმენით, ასე რომ შევიტანეთ ბოლო ცვლილებები და ასე ვთქვათ საიტი მუშაობს და ნებისმიერ მსურველს შეუძლია შევიდეს, შეიყვანოს გარკვეული ინფორმაცია, რომელიც ძალიან მარტივია და მარტივად ჩვენივე ასე ვთქვათ მოდელზე დაყრდნობით დაითვალოს მისი პენსია იმ მომენტისთვის, როცა იგი გავა პენსიაზე და ასევე თვიური რამდენიმე კითხვას დაგისვამთ იმ ფონზე, რომ ამ კანონპროექტში
ამ კანონში უკვე შესაძლოა შევიდეს ცვლილებები, როგორც ჩვენთან კანონმდებლები აცხადებენ, ისინი ითხოვენ, რომ კანონში ჩაიწეროს საბაზისო პენსიის ზრდის კომპონენტი. არის თუ არა ამ ფორმულაში გათვალისწინებული მათ შორის საბაზისო პენსია, რომელიც საბოლოო ჯამს ითვლის და გეგმავთ თუ არა, რომ თუ კი ეს ცვლილება კანონში შევიდა, გარკვეულწილად ეს ფორმულაც დაამატოთ, რომელიც გარკვეულ თანხას მიამატებს ალბათ. იცით რა, ჩვენ მოდელირებაში ანუ გამოვრიცხავთ ამ საბაზისო პენსიის თანხას. ეს მოდელი თლიანად დაფუძნებულია იმაზე, რომ გაისიდან იმედია გაიშვება ეს რეფორმა და დაიწყება ამ ფულის აკუმულირება და მისი მართვა კვალიფიციური გუნდების მიერ. ჩვენ გავიარეთ ძალიან დიდი პრაქტიკა უკვე მეორე წელია ვმართავთ საქართველოში ერთ-ერთ საპენსიო ფონდს, რომელიც კერძო კომპანიის საპენსიო ფონდია, ძალიან წარმატებულად. უკვე ხვდებით თუ რა პრობლემები არსებობს ბაზარზე, იმიტომ რომ თავი პრობლემას ბაზარზე მალე იქნება არის ის, რომ გვექნება ჭარბი ლიკვიდობა და არ გვეცოდინება სად წავიღოთ ეს ფული. რეალურად აუცილებელია რომ მთავრობამ უკვე ყურადღება მიაქციოს და დავაჩქაროთ კაპიტალის ბაზრის განვითარება, იმიტომ რომ აქამდე თუ ვიძახოდით რომ აი საპენსიო რეფორმა როცა გაიშვება აუცილებელი იქნება რომ ბაზარი დაეწიოს, საპენსიო რეფორმა იშვება კაისად და ჩვენ ჩამოვრჩებით ტემპში კაპიტალის ბაზრის განვითარების კუთხით. არის გარკვეული ძვრები, მიმდინარეობს მუშაობა, წინაზეც ვიყავით და ვისაუბრეთ ამ თემაზე, თუმცა მე მგონი რომ აუცილებელია რომ დავაჩქაროთ ტემპი, უფრო ასე ვთქვათ ხედვა გავიჩინოთ, რომ გვესმოდეს საით მივდივართ და რას გვინდა მივახციოთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რომ წარმატებით ანუ გაიშვას პროექტი, იმიტომ რომ ერთია რომ კანონში რა წერია, მეორეა რა გვინდა და მესამეა რეალობა ბაზარზე. და ძალიან მნიშვნელოვანია სამივე კომპონენტი უნდა გათვალისწინებული იქნას და ერთობლიობაში შეიძლება რომ ძალიან წარმატებული პროექტი გაიშვას. და მნიშვნელოვანი არის ჩემთვის მაგათად ამ საიტზე თვითონ ადამიანები, ვინც დააგროვებითი პენსიის სავალდებულოებას ექვემდებარებიან, რომ დაინახონ რამდენს დააგროვებენ იმ შემოსავლებით, რომელიც დღეს აქვთ და თავად გააკეთონ პრინციპში არჩევანი რამდენ წელზე შეიძლება იყოს განკარგვადი ეს ნახვა. მოდი პატარა ექსპერიმენტიც ჩავატაროთ. ნუ საშუალო ხელფას არ დავუთვლი, რომელიც 950 ლარია და ცოტა გავზით, მოდი 1000 ლარიან შემოსავალზე გავაკეთოთ ეს მაგალითი. ჩავთვალოთ, რომ არის 18 წლის მამაკაცი, რომელიც 1000 ლარიან ხელფასს იღებს და გადავწყვეტ 65 წელში 20 წელი მაინც იცოცხლოს 85 წლამდე 20 წელი ექნება მას განკარგვადი. ოპტიმისტურად დილა. ხო, ანუ 85 წლამდე 20 წლის განმავლობაში რომ ჰქონდეს მას განკარგვის საშუალება, რამდენს მიიღებს ის ყოველთვიურად დაგროვებული პენსიიდან. გამოდის რომ 1211 ლარი არის ყოველთვიური პენსია და ჯამში თუ კი ანუ ესეც მნიშვნელოვანია 198,240 ლარი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა 20 წელზე გავანაწილეთ ეს დაგროვებული თანხა და ჯამში თუ თქვათ მოინდომებს რომ წინასწარ გამოიტანოს ეს პენსია ანუ სხვა ფორმით გადაანაწილოს, ეს თანხა შეუძლია გაყოს. თუ არა ამ კალკულატორს რაიმე ისეთი დამატებითი, რასაც ისურვებდი ოთარ რომ მოდერირება ახლა პირდაპირ ეთერში გავაკეთოთ. მე მგონი ყველაზე მარტივად აი მართლა მოსახლეობისთვის გალტის ვებზე რო შევიდეს და საკუთარი ფინანსური მომავალი დაგეგმოს, მით უმეტეს ნაწილისთვის ეგ გარდაუვალეა სავალდებულობის გამო. იმედი მაქვს რომ ეს ჩვენი 1000 ლარიანი 18 წლის ბიჭი მომავალში უფრო მეტ ხელფასს მიიღებს. მომავალში ხელფასს მიიღებს, ეგ ხადია, მაგრამ მეორეც ახლა დაზოგვა ზოგადად რომ ვისწავლოთ და ეს კულტურა ჩვენში რომ გაჩნდეს, სრულად ვიზიარებ ოთარის წინა ნათქვამს რა. შეიძლება ბევრი შენიშვნა გქონდეს აღნიშნული მოდელის მიმართ, მაგრამ დასაწყებია ცალსახად და მე მგონი ანუ ეს უბრალოდ სხადად აჩვენებს რომ ეს 2%-იანი თითქოს ძალიან მცირე თანხა ჯამში და 20 წელი მართლა ესეთი ავიღეთ ჩვენი საშუალო ხანგრძლივობა არ არის 95 წლის სიცხლის და ეს არ ამიღია საშუალო სტატისტიკურიდან. რეალურად ჩვენი მიზანი აქ იყო ის რომ რეალურად ჩვენც გავიარეთ პრაქტიკების სხვა ქვეყნებში ამ ტიპის რეფორმის დანერგვის მთავარი საკითხი იქ იყო ინფორმირებულობა, ანუ ადამიანს უნდა ესმოდეს სად მიდის მისი ფული, აქ მთავარია რომ ადამიანს უნდა ესმოდეს რომ ეს მისი ფული რჩება, ანუ ეს არ არის როგორც თქვათ ბევრი საუბარი მიდის ხოლმე რომ მთავრობას მიაქვს ჩვენი ფული. ეს არის ეს ირიცხება ადამიანის თავის საკუთარ ანგარიშზე, ის დანამატებით 2%-იანი ირიცხება მის ანგარიშზე, ანუ ეს მას ეკუთვნის. რამდენად თქვათ ეს იქნება 118,000 ლარი თუ 200,000 ლარი, ამას ბაზარი და აქტივების მმართველს დამოკიდებული იქნება, რა თქმა უნდა, თუმცა მას უნდა ესმოდეს რომ ეს მისი ფულია, ნებისმიერ დროს ეს მისი ფულია და როცა გადის პენსიაზე მას აქვს საშუალება რომ ერთ ბაშად გაიტანოს ამ შემთხვევაში 198,000 ლარი, ან თქვათ იმ მომენტისთვის არსებული საშუალო სიცოცხლის ვადიანობის მიხედვით ყოველთვიურად მიიღოს პენსია. მოდი კიდევ ახლა უფრო მაღალ შემოსავლიანი ქალის პენსია დავეთვალოთ. შემოსავლიანი ქალი თუ იქნება. ჩვენი გვირი არის ქალი, ეს მიუთითოთ. შემდეგ შეგვიძლია ასაკა დავირჩიოთ ისე. აცადე კაცზე გაჭედეს. აი. ისე ვიყოს 18 წელი. და ხელფასი იყოს მოდი დაახლოებით 4,000 ლარი.
ну 18 წლის არ მგონია რომ მე ასეთ შემოსავალს მაგრამ ისევ ამიცეთ ну ამას გამოდის რომ 80 წლამდე სიცოცხლის ხანგრძლივობა აქვს იმიტომ რომ ქალების საპენსიო ასაკი 60 წელია მაგრამ არა უშავს არა 80 არა 20 წელია განკარგვის ვადა ფლად ამდენსაც ვერ გავქაჩავთ ქალები და პენსია დავითვალოთ ეხა იყოს 18 წელი დავითვალოთ პენსია რომელიც გამოდის რომ ყოველთვიურად მას ექნება 2559 აი ესე ჯამში კი მის დაგროვებული თანხა გამოდის 419,058 ლარი. 18 ლარი. Ну, ქალია თუ კაცი არ აქვს მნიშვნელობა 4000 ლარზე დაახლოებით ეს თანხა გამოდის. ბოლო პასაჟი მნიშვნელოვანია. ხო, ანუ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული მოდელირებით რაც რეალურად ახლა ჩვენ გამოგვივიდა ამ შემთხვევაში ქალბატონებზე რომელთა ანაზღაურება ყოველთვიური დარიცხული გახლავთ 4000 ლარი, აქაც იგივე პერიოდი აღიარებული განკარგვისა 20 წელიწადი. მინდა გითხრათ არც თუ ცუდი შედეგები მივიღეთ. თითქმის 2600 ლარი და ანგარიშზე არც ცოტაც და 9 მილიონი ლარსაც თავს მოუყიდეთ. მაგრამ ეს ყველაფერი ჯამში, როგორც ოთარ-შარიქაძემ ბრძანა, დამოკიდებულია იმ კონკრეტულ ჯგუფებზე, მმართველებზე, მენეჯერებზე, რომლებიც განკარგავენ და პრინციპში ჩვენს BMG ვცვაანონსებთ, რომ წლის ბოლომდე ბაზარზე ველით იდეაში ალბათ ლოგიკურად რამდენიმე უნდა წარმოიქმნას ოთარ. არის აიმე ასე ვთქვათ ყლორტები, ასე ვთქვათ ამისი გამოჩნდებიან კანონის წინა ვერსიებში, მაგალითად აქტივის მმართველის მცნება იყო ძალიან ისე ვთქვათ ნახსენები, მაგრამ ძალიან რამოდენიმე ადგილას ეპიზოდურად. შემდეგ ჩვენი მოთხოვნით რომ აუცილებელია მათი ჩართულობა, პროფესიონალური მოთამაშეების ჩართულობა, გამოიკვეთა ორი რამ, რომ დღესდღეობით ვთქვათ ხვალ რო გაიშვა საპენსიო რეფორმა, აქტივის მმართველის არჩევა შეეძლებათ ადამიანებს, ვინც არიან 40 წელს ზემოთ, ან ადამიანები, ვინც არიან 60 წელს ზემოთ და მაინც უნდათ ფულის დაზოგვა. სხვა ნაწილი მაინც იმართება ამ საინვესტიციო საბჭოს და ინვესტორთა საბჭოს მიერ, თუმცა ამ ორგანიზაციამაც დაიტოვა უფლება, რომ გარკვეული ნაწილი თავისი აქტივების მაინც საშუალება აქვს, რომ მიანდოს მაინც აქტივების მმართველს. კონკრეტულად არ წერია მიანდობენ თუ არა, რა ნაწილს მიანდობენ, თუმცა ფანჯარა დატოვებული არის იმისთვის, რომ შეიძლება საუბარო წლის ბოლომდე რაღაც უფრო კონკრეტიკაზე გადავიდეთ. ფაქტი ერთია, რომ გალტეტაგარდი, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გამოცდილი აქტივის მმართველია, ჩვენ ვემზადებით ამისთვის, ამას ძალიან სერიოზული მუშაობა მიდის. ეს კალკულატორის ერთ-ერთი მაგის მაგალითია, რომ იდეა იმაში მდგომარეობს, ეს ვებგვერდი არ დარჩება სტატიკური ამგვარად. მას დაემატება დამატებითი ინფორმაციები, გალტის შესახებ, ჩვენი პოტენციური სერვისების შესახებ და ასე შემდეგ, რაც ხელს შეუწყობს ადამიანს, რომ გააწყვილება ინფორმირებული გადაწყვეტილება მიიღოს. მოდელს რაც შეეხება ამაზე შეიძლება ვიდეო თუ ეს უნდა იყოს 419,000 თუ 500 ეს კონკურენცია აჩვენებს ამას და ვინ უფრო კარგად განკარგავს ფულს და რაც თავარია ბაზარზე მდგომარეობა იქნება, თუმცა ფაქტია რომ რაღაც ჩარჩოებში ჩვენ მიგვაჩნია რომ საპენსიო ფული უნდა იმართებოდეს, არა იგივენად არ უნდა იმართებოდეს როგორც ნებისმიერი სხვა ფონდის თანხები, იმიტომ რომ ეს არის ის ფული რომელიც ადამიანმა უნდა იცხოვროს გარკვეული წლოვანების შემდეგ. ანუ უფრო ფრთხილად უნდა იმართებოდეს. ჩვენი გათვლებით ახლა მოდელირებაში რაც გვაქვს არის რომ იქ საუბარია სამ სხვადასხვა ტიპის პორტფელზე, რომელიც თემა რისკიანი, საშუალო რისკიანი და დაბალ რისკიანი. ჩვენი გათვლებით დღესდღეობით არის რომ მაღალ რისკიანი პორტფელმა უნდა დაწეროს 3% რეალური მოგება და 1% დააკლდება უფრო დაბალ რისკიან პროექტს, ანუ თქვათ ნაკლებ რისკიანი იქნება 1%-იანი მოგება რეალური, ანუ ინფლაცია თუ იქნება მაგალითად 3%, ის დაწერს 4%, საშუალო რისკიანი დაწერს 5% და მაღალ რისკიანი 3% რეალურად. კიდევ ერთი ექსპერიმენტი მინდა ჩავატარო. ხო, ანუ ამ კალკულატორით დათვლა, ანუ ჩვენ ვახსენეთ ის ადამიანები, ვინც არ არიან სავალდებულო დაგროვებით ნაწილში და მოდი ვნახოთ დაახლოებით საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანი, კარგი, ქალი იყოს ისე დარჩეს, არ ვაწვალოთ, რომელიც არის 42 წლის მაგალითად და მისი შემოსავალი შეადგენს, ასაკი უნდა იყოს 42 წელი, ეს მივუთითოთ და მისი შემოსავალი შეადგენს, თულად 4000 ლარი არ იყოს. 41-ის რო იყოს თუ გინდათ. არა, მე რა პოლიტიკური სიტუაცია. 2000 ლარი იყოს, მოდით ყოველთვიური ხელფასი. აი დაახლოებით ესე შეგვიძლია და განკარგვის ვადათ მივუთით. განკარგვის თანხა დროით მივუთითოთ 15 წელი დაახლოებით. და დავითვალოთ რამდენი შეიძლება იყოს პენსია. ნუ გამოდის რომ 327 ლარი არის ყოველთვიური პენსია და ჯამში 45265 ლარი გროვდება დარჩენილი საპენსიო პერიოდის განმავლობაში, ანუ 18 წელში. კი ბატონო, ესეა. თუმცა გადამწყვეტი მაინც მენეჯერები იქნებიან და განკარგვა. ხო და რა თქმა უნდა, ანუ რაც ნაკლები ვადარჩება ადამიანს პენსია დეკასტონი, მithme ნაკლები საშუალება აქვს აქტივის მმართველსაც, რომ ნორმალურ ფარგლებში თქვა რაღაცა ისეთი თანხა დააწერიოს ამ პროცესს. ლაქანდი გალტენდაგარტის ვებგვერდი თუ იყო ანალიტიკოსების, ექსპერტების, ბიზნესმენების, ინვესტორების და
ამბავი, ეხლა მე მგონი ის ხდება ზე ფართო მოხმარების ამბავი, მიაკითხეთ კალტენტაგარტის ვებგვერდს, უკვე არ ამოიკითხავთ არაჩვეულებრივ ანალიტიკას ან მიმდინარე ინფორმაციებს, თორემ არა მხოლოდ საქართველოს ეკონომიკაზე, რეგიონში, რეგიონალურ ჭრილში და ჩვენს ძალიან მნიშვნელოვან და ძირითად სავაჭრო პარტნიორებზეც და ამის გარდა იქ ნახავთ სწორედ ამ კალკულატორს, რომელიც სრულად ადაპტირებულია დღევანდელ კანონმდებლობაზე საპენსიო დაგროვების სისტემის ახალ კანონთან მიმართებაში, რომელიც სრულად 2019 წლის 1 იანვრიდან ამოიქოქება. კალტენტაგარს და ოთარ-შარიქაძეს წარმატებას უსურვებ. ჩვენ აუცილებლად შევხვდებით სექტემბრიდან კვლავ ერთმანეთს და ძალიან ბევრ სხვა თემაზეც გვექნება სასაუბრო, სტუმარს გავაცილებ და სულ მალე დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სხვათა შორის მისთვის პირველი სატელევიზიო სეზონის ასევე სატელევიზიო არდადეგები იწყება. მსოფლიო როგორც დასვენებას არაპირებს და ყურადღებას არ ჩვენ მოვაკლებთ, თუმცა მომდევნო რამდენიმე ოთხშაბათს ბუკა პეტრიაშვილის მიმოხილვების გარეშე უნდა შეეგუოთ, მაგრამ BMG-ის სოციალურ გვერდზე, სოციალურ მედიაში, ჩვენს გვერდებზე ნახავთ ყველა წინა მიმოხილვებს. შვებულების მიუხედავად საშინაო დავალების გარეშე მაინც ვტოვებს და როგორც წინასწარ შეგვითანხმა შემოდგომო სეზონისთვის მსოფლიოს მთავარ გამოწვევებზე ველოდებით მის მიმოხილვას. ქალბატონებო და ბატონებო, ალექსი პეტრიაშვილი, გთხოვთ მიესალმოთ. აქ ახლა საერთო ხარე აპლოდისმენტები ფონად მიდის. როგორ მოგესალმები გიორგი, მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს ახალ ამპლუაში, ანუ ახალი ეტაპი იწყება, სკოლის არდადეგები, სამსახურიდან შეებულება. სტილი თუ დადგა მსოფლიო პოლიტიკაში ბუკ. ხო, მიუხედავად ჩემი, ესე ვთქვათ, საშუალებო განწყობისა, ერთნიშნულოვნად უნდა ითქვას, რომ მსოფლიოში ჯერჯერობით საკმაოდ კარგი მაღალი ტემპერატურის თუხთუხია. შედგა ძირითადი სამიტები, ძირითადი შეხვედრები, ზოგი კარგი, ზოგი ცუდი, ზოგი არანაირი და შემოდგომისთვის ყველა ემზადება რამდენიმე ძირითადი დიდი თემისთვის, რომელიც იქნება ფოკუსში საერთაშორისო მსოფლიო საზოგადოების, მსოფლიო ლიდერების usual suspects-ების, ესე ვთქვათ, მე ესე დავარქმევდი საერთოდ, რომ მომავალი სეზონიც განვითარდება აი ტრამპი და დანარჩენი მსოფლიო აი ამ განვითარებით, იმიტომ რომ
ის არის ყველგან რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი მთავარი სიტყვის მთქმელი ის ასე ქმნის ესე თქვა თავისი სტრატეგიით ასე ქმნის ამინდს მიუხედავად იმისა არას დაეძებს რომ შეიძლება 3 დღის წინ ლამის ომის გამოცხადებამდე მისულიყო საქმე იტალიის პრემიერ-მინისტრი იყო ჩასული ხო გუშინ წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში და მასთან შეხვედრის დროს შესაძლებლობით ისარგებლა და ირანის ხელმძღვანელობასთან შეხვედრისთვის მზადყოფნა გამოთქვა. აი ეს უკვე ნაცნობი სცენარია, ეს ჩვენ ნახეთ ჩრდილოეთ კორეის ლიდერთან ცალკე საგაა კიდე რუსეთის პრეზიდენტთან გადაპატიჟება, გადმოპატიჟების ამბავი და შეხვედრები სხვათა შორის ტაქტიკურათაც ახლა სულ ამას ვამბობ ყოველთვის რომ მაგ საქმეში არ ეშლებათ ახლა რუსებმა უარი უთხრეს ტრამპს რომ არ არის ჯერ სიტუაცია მზად ჩვენი მან ჩამოსასვლელად პრეზიდენტის მან ჩამოსასვლელად მაგრამ შენ ყოველთვის mostly welcome კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მზად ვართ მიგიღოთ მოსკოვში მაშინ როდესაც იყო საუბარი იმაზე რომ ნოემბრამდე თვითონ ჯონ ბოლტონმა მისი ეროვნული უსაფრთხოების მრჩეველმა გამოაცხადა რომ 2019 წლამდე ორმხრივი სამიტი გადადებულია არ მგონიან ან სიმართლე რო გითხრათ არ მგონია რომ ეს შეხვედრაც მოსკოვში ან რუსეთში შედგება ეს იყო უბრალოდ აქეთ ბურთის გადმოგდება ეს ბურთის სროლას საკეთიკით კი მიეჩვენდა საბოლოო ჯამში პატარა ტრამპი თამაშობს იმ ბურთით რომელიც ვლადიმერ პუტინმა პრესკონფერენციაზე გახსოვთ თქვენ მიაწოდა დონალდ ტრამპს მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების და რუსეთის ურთიერთობები იქნება ძალიან აქტიურ ფოკუსში სექტემბერში ნიუ-იორკში იქნება გაეროს გენერალური ასამბლეა საინტერესო არის რა დონეზე იქნება იქ წარმოდგენილი რუსეთის ფედერაცია მაღალი ალბათობით ალბათ საგარეო საქმეთა მინისტრის ლავროვის დონეზე თუმცა ყოველთვის გაეროში ყოველთვის რაც არ უნდა დაძაბული ურთიერთობები და ვითარებები იყოს ყოველთვის ჩადის ირანის მოქმედი პრეზიდენტი ასე რომ შესაძლოა სექტემბრისთვის მომწიფდეს ეს ესე ვთქვათ შეხვედრა თუმცა ირანიც მაინც და მაინც არ ჩქარობს ამ შეხვედრისთვის მიუხედავად იმისა რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაში არის ფინანსურად, ეკონომიურად და ეს წარმოიდგინეთ იმ პირობებში, როდესაც ჯერ არ დამდგარა ნოემბერი, როდესაც დონალდ ტრამპმა უნდა ამოქმედოს სანქციები სრული მასშტაბით ირანის წინააღმდეგ. უკვე სხვილი კომპანიები, რა თქმა უნდა, ერიდებიან, გადიან თამაშიდან და შესაბამისად ირანის ეროვნული ვალუტა ყველა რეკორდს ხსნის მილიონიან მაჩვენებელზე გავიდა და ყველა რეკორდს ხსნის და ეს არ არის ფსკერი ესე ვთქვათ ბოლო ზღვარი ამასობაში ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა მეორე კვარტალში 4.2%-ით გაიზარდა ტრამპი მართლაც რომ შეიძლება ითქვას ამით ძალიან კვაკოფილი და ძალიან რეკორდული მაჩვენებელი არის ნამდვილად სამუშაო ადგილების თვალსაზრისით დეფიციტის მაჩვენებლის თვალსაზრისით ინფლაციის დაბალი მაჩვენებლის თვალსაზრისით ამინც როგორც ქმნიდა ისე ქმნის ამერიკის შეერთებული შტატებიც ეკონომიკაშიც, უსაფრთხოებაშიც და საგარეო პოლიტიკაშიც. აქ უნდა აღინიშნოს ერთმნიშვნელოვნად, რომ ტრამპისთვის მაინც მთავარ გამოწვევად რჩება ჩინეთი. ჩვენ ამაზე ცოტა ხნის წინ ჩვენს ორშაბათის ბლოგში მოგახსენეთ სამი ჩინაში უმიჩ ანაფიქრი და გაქვთ შესაძლებლობა Forbes G-ზე იხილოთ ეს ბლოგი ჩინეთის პრეზიდენტი შიდა და ანუ ჩინელების მამა არის დღეს უპირობო ლიდერი საერთაშორისო ყველაზე გავლენიანი პოლიტიკოსების და სოფლიოს ყველაზე გავლენიანი ადამიანების რეიტინგში რომელიც უცვლელად ეკავა 5 წლის განმავლობაში რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს ვიტყოდი მაგრამ ეთერისგან შევინახავ თავს ჩემი კრიტიკის ადრესატებს გამოვტოვებ ახლა ამ შემთხვევაში
ჩინეთთან სავაჭრო ურთიერთობები მაინც მიუხედავად იმისა, რომ რაღაც გარკვეული დათბობები წავიდა ევროკავშირთან, იუნკერი იყო ჩასული ევროკავშირის პრეზიდენტი და თან მრავალნიშნულოვანად ხმამაღლა განაცხადა, რომ ჩამოვედი მე აქ შეთანხმებისთვის და მივახციე შეთანხმებას. ეს იყო პირველი კარგი მერცხალი, პოზიტიური მერცხალი, მაგრამ ამას ბუნებრივია, უნდა მოყვეს მოლაპარაკებები, ესე გადაკვეცნეს, ხელი ჩამოართვეს, ამაშულურად მოეფერა თუ მეგობრულად პრეზიდენტი იუნკერი, ყველა შემთხვევაში ეს შეთანხმებები უნდა გაფორმდეს, რომელიც ეხება ევროპულ ავტომანქანათმშენებლობას, რომელიც ეხება ტარიფებს, რომელიც შემოღებული აქვს ევროკავშირს საპასუხო ზომებად და ეს მასშტაბი მართლაც, აი რომ დავაკვირდეთ ახლა ციფრებს, ეს მასშტაბი აი ახლოსაც კი ვერ მივა იმ ტარიფების მასშტაბთან, რაზეც საუბარი არის ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. აი სულ გგონია, რომ სადღაცა ეს ვარი გაჩერდება, აი ალუმინზე და ფოლადზე იქ შემოიღეს 25% და იქ რაღაცა პირველი 50 მილიარდი იყო. შემდეგ იყო განაცხადი, რომ ახალ 200 მილიარდის დასახელების პროდუქციაზე იქნება ეს. ეხლა საუბარი არის, რომ გაორმაგდება და საერთოდ 400 მილიარდს შეიძლება მიაღწიოს იმ პროდუქციის ნუსხამ, რომელიც იქნება ტარიფებით, ესე ვთქვათ, დამძიმებული. ჩინეთი იძლევა ამ სიგნალებს რეალურად, რომ მას არ აწყობს და იძახის, რომ არავის არ აწყობს, ცდილობს გაიამხანაგოს ევროკავშირის სხვა პარტნიორებიც, რომ სოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში რაღაცა ერთობლივი პოზიციით დაფიქსირდნენ, განაცხადებით შევიდნენ, მაგრამ ახლა ყველა მიცის მაინც საბოლოო ჯამში ვინ ვისი მეგობარია და ხა მაინც და მაინც მიუხედავად ჩემი მართლაც მეგობრული და სტრატეგიულ მეგობრული დამოკიდებულებისა აქ ამერიკის შეერთებული შტატების ლობისტობა რომ არ დაგვაბრალოს, არამედ რეალურად ყველა ციფრები და მაჩვენებლებით ეროვნულ ვალუტას ასევე არ უდგას კარგი დაღი ჩინურს, ასევე მსხვილ კომპანიებსაც აქვთ უზარმაზარი ვალები, რომელიც შეიძლება იყოს მათთვის საბედისწერო და შევიდეს, ესე ვთქვათ, ამ გაბანკროტების ფაზაში და ცნობილი ეს ჩინური მანქანა, რომელიც მუშაობდა, ეკონომიკა იზრდებოდა მეთოდურად ძლიერად და მიდიოდა წინ, რეალურად შეიძლება ეს გარკვეული შეფერხება მოხდეს და ჩინეთს მაინც საბოლოო ჯამში მოუწიოს რაღაცა დათმობებზე წასვლა და ტრამპის თამაშის წესების მიღება. მოლოდინების მართვის კუთხით ტრამპს კიდევ ერთი გამოწვევა აქვს, საუბარია მაინც ამ შიდა შუალედურ არჩევნებზე და მიოლერის გამოძიებაზე. სრულად გეთანხმებით, ტრამპი მართავს უმეტესობას მოლოდინებისა, ის ამის ხელოვანი ხა ამას ტვიტერით ახერხებს თუ სხვა რაღაცებით, მაგრამ ფაქტია, რომ ამ გამოძიებამ ძალიან ბევრ მიმართულებას თავისი დაღი დაასვა და ისახა მათ შორის ეკონომიკაზეც და ფინანსებზეც. ნამდვილად, აი სულ ახალი ინფორმაციები არის, ესე ლობისტური კომპანიები, ცნობილი პოდესტას კომპანია, რომელიც სხვათაშორის მეორე ბანაკში იყო, ჰილარი კლინტონის, ობამას მთავარი ლობისტური ორგანიზაცია იყო, მისი კომპანიისა და ასევე რამდენიმე სხვა ლობისტური კომპანიის მიმართ დემოკრატიული ბანაკიდან რობერტ მულერს აქვს მთელი რიგი შეკითხვების და ეჭვები იმისა, რომ ისინი არასწორად მოქმედებდნენ და ფუნქციონირებდნენ თავისი სტატუსის და შესაბამისად. ამდენად ეს გამოძიება მიდის თავის რაღაც კულმინაციამდე, ცოტა ხნის წინ იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ესე ვთქვათ, სიახლე ესეთი რომ მისი დონალდ ტრამპის ყოფილი მრჩეველი იურისტი, მისი ყოფილი იურისტი მაიკლ კოენი მან გამოაქვეყნა გააჟონინა ესე ვთქვათ მის საუბარს დონალდ ტრამპთან ფულის გადახდასთან დაკავშირებით, ასევე არის ძალიან ინტენსიური ესე ვთქვათ პრაქტიკულად დადასტურებული რომ ტრამპ ტაუერში, ნიუ-იორკში იყო კომუნიკაცია რეალურად რუსეთის წარმომადგენლებთან, რომელზეც
დონალდ ტრამპ უმცროსი ამბობს, რომ არაფერი მაქედან სახეირო ჩვენ არ მიგვიღია, თუმცა დასტურდება, რომ მათ უნდათ ინფორმაცია ჰილარი კლინტონის ესე ვთქვათ, გასაშავებლად, ვიხმარ ამ ტერმინს მე მომიტევეთ, ანუ მასზე კომპრომატის შესაგროვებლად. ეხლა უკვე ყველასთვის კარგად ცნობილი რუდი ჯულიანი, ნიუ-იორკის ყოფილი მერი და ასევე ადვოკატების გუნდის ხელმძღვანელი დონალდ ტრამპის ამბობს, რომ ესე ვთქვათ, გადაკვეთა collusion შეხება შეიძლება იყო კიდეც, მაგრამ ეს არ არის დანაშაული. ისეთი ტიპის შეხება და გადაკვეთა იყო, რომელიც არ არის დანაშაული, ხა რომელიცგანაც ხა როგორც FBI-ის, ისე კონგრესმენების, ისე მთელი რიგი, წამყვანი პოლიტიკოსების და ინსტიტუციების ამბობს, ხა რუსეთთან წინასაარჩევნოდ კონკურენტი კანდიდატის გასაშავებლად კომპრომატის შესაკრებად ყველა შემთხვევაში, ყველანაირი იურიდიული ტერმინოლოგიით ეს არის რეალურად დანაშაული. ამდენად მიოლერის გამოძიება სერიოზულად აკრიფავს და მისი პიკიც დაემთხვევა შუალედურ არჩევნებს, რომელიც იმართება ნოემბერში. ტრამპი აქტიურად კამპანიობს და ის ყველანაირ ასევე მეთოდებს იყენებს, ის ამ პიარში, აგრესიულ პიარში არის ისეთი ძალიან დახელოვნებულია. მას აქვს ძალიან კაფეო მესიჯები და მე შემიძლია გითხრათ, რომ ის ამ მესიჯებით კვლევების მიხედვით თავის ელექტორატს არა მხოლოდ ინარჩუნებს, არამედ ის კიდეც ზრდის ამ ელექტორატს. მაშინ, როდესაც დემოკრატების მთაზე გარკვეულწილად მაინც ესეთი ცოტა დაბნეულობა არის და არ არის ესეთი კაფეოდ გამოკვეთილი ლიდერი, რომლის გამოკვეთაც უკვე უნდა დაიწყოს 2020-ის არჩევნებისთვის, საპრეზიდენტო არჩევნებისთვის. ტრამპი არ მალავს, რომ ეს აუცილებლად იყრის კენჭს. რუსებმა გაავრცელეს სხვათა შორის ძალიან საინტერესო ინფორმაცია, რა თქმა უნდა, ფეიკი, რომ აი ესე ებძვის ჩინეთს და თავისი 2020 წლის ბანერი დააბეჭდინა უკვე ჩინეთშიო და ესე ვთქვათ, ამას ესე რომ ეს Make America Great Again ასე ხმამაღლა იძახის და ამასობაში პროდუქციას ჩინეთში აბეჭდინებს. ერთი ნიშნულოვანი ფოკუსი სადაც იქნება, ეს იქნება ნისლიან ალბიონზე. დიდი ბრიტანეთი ამ შემოდგომაზე მართლაც იქნება ყურადღების ცენტრში. მნიშვნელოვანი თარიღები დიდ ბრიტანეთსა და ევროკავშირის შორის და ბრექსიტის თემასთან მიმართებაში არის სექტემბრის ბოლოს ტერეზა მეის გამოსვლა ლეიბორისტ კონსერვატორების შეკრებაზე, შუა ოქტომბერში პირველი მნიშვნელოვანი სამიტი ევროკავშირის, სადაც იმედოვნებენ, რომ მაგ დროისთვის შეთანხმება შედგება. ნოემბერში ასევე სავარაუდო crisis ესე ვთქვათ managing სამიტი ისევ ევროკავშირის და დიდი ბრიტანეთის და დეკემბერში სტანდარტული ესე ვთქვათ სამიტი ევროკავშირის, სადაც რეალურად უნდა გაცხადდეს რეალურად სურათი. გამოსავალი, ანუ განვითარება არის 3, არავით არის შეთანხმება 1, შეთანხმება რბილი პირობებით, რომელიც უნდა თვითონ ტერეზა მეის და საბოლოო ჯამში ყველაფრის ისე დატოვება, როგორც არის. ანუ არავით არის შეთანხმებით გასვლა ევროკავშირიდან, პირველი ვარიანტი, მეორე რბილი შეთანხმება და მესამე ისე როგორც არის, დარჩეს როგორც არის. და დაიწყეს საუბარი, რომ ბრექსიტიდან რეფერენდუმამდე, ანუ შეიძლება ისევ დადგეს რეფერენდუმზე საკითხი, რომ ეს ვითარება ისევ ხალხმა გადაწყვიტოს. ახლა ესეთი მტკიცე მხარდამჭერები შიგნით ინგლისის პარლამენტში არ ყავს ამ იდეას, მაგრამ ეს იდეაც საკმაოდ აქტიურად განიხილება და გამოკითხვების მიხედვით საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილი არის სხვათა შორის, რომელიც ხარს უჭერს დარჩენას. ნებისმიერ შემთხვევაში 2019 წლის 29 მარტს არის თარიღი, როდესაც დიდმა ბრიტანეთმა უნდა დატოვოს
ევროკავშირის შემდგომ იწყება გარდამავალი პერიოდი და 2020 წლამდე ეს გარდამავალი პერიოდი იქნება, როდესაც ურთიერთობების, ესე ვთქვათ, გაშორიშორების და გაყრის ეს რაღაცა პირობები უნდა ახსრულდეს. საკმაოდ ცხელი შემოდგომა იქნება დიდი ბრიტანეთისთვისაც, ევროკავშირისთვისაც. გარწმუნებთ ნამდვილად, რომ არ მოიწყენთ მსოფლიო როგორც ასეთის, ესე ვთქვათ, მეშვეობით თქვენ მიიღებთ ცინცხალ და უახლოეს დახუნძლული კალენდარი გველის, ხო? საკმაოდ დახუნძლული კალენდარია. კიდე ბევრი ღონისძიება არ აღნიშნეთ, რომელიც ერთს ვიტყვი მხოლოდ ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკას 30 სექტემბერს ასევე ექნება რეფერენდუმი, სადაც მოსახლეობამ უნდა განაცხადოს, უჭერს თუ არა მხარს ის ნატოში და ევროკავშირში შესვლას, ერთი და მისაღებია თუ არა მათთვის ჩრდილოეთ მაკედონიის რესპუბლიკის სახელწოდება. აქ ჩვენი ჩრდილოელი მეზობლები, რა თქმა უნდა, უკვე დაფაცურებულები არიან რეალურად, ისევე როგორც მონტენეგროში იყვნენ აქტიურად ჩართულები, იქაც ჩაუვარდათ კოვზი ნაცარში და გადატრიალება ვერ მოახდინეს, მაგრამ საბერძნეთმა, წარმოიდგინეთ, ისტორიულმა მოკავშირემ რუსეთის საბერძნეთმა ორი მზვერავი, ესე ვთქვათ, საფარქვეშ მზვერავი გააძევა და ორი ახალი მზვერავი არ შეუშვა ათენში დიპლომატიური, ესე ვთქვათ, იმუნიტეტის მისაღება და საკმაოდ დაიძაბა ამ ხრივ ურთიერთობები და რუსეთი ძალისხმევას არ დაიშურებს ნამდვილად, თუმცა მე მაგ მიმართულებით ნამდვილად არწმუნებული ვარ, რომ კოვზი ნაცარში ჩავვარდებოდ, ასე რომ კარგად დაისვენეთ, ადევნეთ BMG-ს, ესე ვთქვათ, ვებგვერდს ყურადღებით თვალი და მიიღებთ ახალ ინფორმაციებს და სექტემბრიდან გარწმუნებთ, რომ ძალიან სერიოზულად დაგტვირთავთ სიახლეებით. როგორი იყო რა ქვია ფინალი? არც უნდა არაფერს დამატება, გარდა იმისა, რომ ამას ყველაფერს სულ მალე რამდენიმე წუთში იხილავთ უკვე ჩვენს ვებგვერდზე. ალექსი პეტრიაშვილის ყველა მიმოხილვა ამ შემთხვევაში ისევე როგორც BMG-ს სხვადასხვა რუბრიკების სლოტები განმეორდება მთელი ამ თვეების განმავლობაში. ზუსტად 10 სექტემბრიდან ბუკასთან ერთად დაგიბრუნდებით და ძალიან ბევრ განახლებულ ფორმატებს ერთობლივად შემოგთავაზებთ. დიდი მადლობა. წარმატებული დასვენება მართლა ჩვენს მაყურებლებს. მანამდე კი წინ კიდევ ორი საქმიანი დღეგელით ეთერში BMG-ს. ბუკას ახლა დროებით გავაცილებ, იმიტომ რომ კიდევ სტუმარს უნდა უმასპინძლოთ და მოდი ამისთვის რეკლამა არის საჭირო, გავიდეთ რეკლამაზე, მეტი შემოსავლებით Pirveli და BMG-ს. საკანონმდებლო ორგანოსთვის საზაფხულო არდადეგები დაიწყო საშემოდგომო სესიაზე. განსახილველი და დასამტკიცებელი კანონების ჩამონათვალი გაამზადეს, შუაბულებაშიც გავიდნენ. ამ ჩამონათვალში კი სულ რამდენიმე თვის წინ და მაისში ამოქმედებულ საზოგადოებრივ სივრცეებში მოწევის აკრძალვის შესახებ კანონიც არის, რომელშიც გარკვეული ცვლილებები უნდა შევიდეს. ერთის მხრივ იარსებებს კანონის შერბილებული მოქმედებები და მეორეს მხრივ გამკაცრდება კანონდამრღვევთა ადმინისტრირება 2019-დან უახლოვდებით შეზღუდვის იმ ეტაპებსაც, რომელიც თამბაქოს მწარმოებელ კომპანიებს უკვე სარეალიზაციო დახლებზე და შეფუთვებზე დაუწესდებათ. და ვინ თუ არა საერთაშორისო გამოცდილების განსაკუთრებული ცოდნა, ამიტომ ძალიან ბევრი ვეცადეცა იმისოთ, რომ ყველაზე ჩვენთვის მნიშვნელოვანი გაგვეგო ეს ყველაფერი როგორ მუშაობს დანარჩენ მსოფლიოში და ამიტომ ვთხოვეთ ჩვენთან მობრძანება Felicio Ferrazis, იგი British American Tobacco-ს გენერალური დირექტორი გახლავთ საქართველოში, ასევე სომხეთში, აზერბაიჯანში და მოლდოვაში. Felicio, great to have you with us. Thank you for being with us. Gamarjoba. Last 7 months being in Georgia. თქვენ თელ ასე ვთქვათ ქვეყანას ფარავთ და თუმცა რეგიონალური მენეჯერი ხართ. როგორია საქართველოს ამ 7 თვის მანძილზე? რა შთაბეჭდილება შეგექმნათ თელ აი ამ ამბავზე? ეს ერთობ ხანგრძლივი ამბავია. ერთობ გამოცდილებასაც შეიძენდით. რასწორია მე 33 წლის ბრაზილიელი გახლავართ და შესაბამისად როგორც მენეჯმენტის ასე ვთქვათ საცვლელი გუნდის წევრი შეუერთდი აი ამ საქმიანობას რიო-დე-ჟანეიროში, სან-პაულოში მუშაობდი და მერე გადავედი კოსტა-რიკაში, ცენტრალურ ამერიკაში, მერე შრი
შრი-ლანკაში, ცეილონზე, სამყაროს სხვა მხარეში გადავედი, პრინციპში ერთგანეთზე არიან შრი-ლანკა და კოსტა-რიკა. და რასაკვირველია, ეს არის სამხრეთ აზიის ნაწილი და ძირითადში პაკისტანი, ბანგლადეში მთლიანად მუშაობდი სამხრეთ აზიაში, მერე დავბრუნდით კოსტა-რიკაში, კარიბის ზღვის მარკეტინგის საკონტროლებელ პირად და ამჟამად აი აქ ვარ საქართველოში. ეს შეთვის ნამდვილად სიურპრიზია და ბევრი რამ საოცარია. მე მანამდე ამერიკაში არ მსმენია ყველაფერ ამაზე. მე მახსოვს, როდესაც მე ოჯახში ვთქვი და მეგობრებთან საქართველოში მივდივარ, თქვენ მიდიხართ ამერიკის შეერთებულ შტატების ერთ-ერთ შტატში, შტატ ჯორჯიაში, ასე რომ ეს დიდებული რამაა. აი აქ ყოფნა ნამდვილად სიამოვნებს, აი აქ ყოფნა ჩემთვის ეს სასიამოვნო სიურპრიზია და იმავდროულად როგორ ფიქრობთ თქვენ წინაშე და ქვეყნის წინაშეც ბევრი გამოწვევაა ძალიან იმ თვალსაზრისით ქვეყანა რომელიც ასე ვთქვათ უკვე დამოუკიდებლად არსებობს სოფლიო რუკაზე და ალბათ ატლანტასთანაც ვერ გავაიგივებთ შეერთებული შტატების ჯორჯიასთან რასაკვირველია იზრდება ტურისტების რიცხვი და მყავს მეგობრები რომლებიც მოდიან, რომლებიც იზრდება მათი რაოდენობა, უფრო მეც ითხოვენ, ისინი მეკითხებიან სათხარ თქვენ საქართველოში და რასაკვირველია მე იმასაც ვლაპარაკობ, რომ აი აქ სხვანაირი ჰავა 40 გრადუსიანი სიცხედაც შედეგად, მაგრამ როგორ ფიქრობთ, როგორც თქვენ ქვეყნის მასშტაბით მენეჯერი როგორ ფიქრობთ დაუშვათ ქვეყნები როგორ ვითარდებიან შეიძლება მან გავითარების პროცესის ერთ სიფრთხეზე დადება საქართველოს დიდებული მშვენიერი კერძები შესანიშნავი ადამიანები გასაგებია მაგრამ იმავდროულად ეკონომიკური განვითარება ეკონომიკური მმართველობის პროფილი ეს ყველაფერი თქვენ როგორც პროფესიონალურ მენეჯერს თქვენ როგორ რეაქცია გაქვთ ამის ტურიზმი საქართველოში ვითარდება, მაგრამ იგივე გამოწვევები, იგივე მომცანები იქნება გადასაჭრელი, რაც სხვა ქვეყნებისათვის. მე ვფიქრობ, სწორედ თამბაქოზე, თამბაქოს საკითხი არ არის ახალი, მაგალითად, რასაკვირველია, უნდა ეს ყველაფერი შემდადდეს 20 წლის წინ მოხდა ეს ყველაფერი ბრაზილიაში, 25 წლის წინ კანადაში. შემზადება ყველაფრისთვის საჭირო. ჩვენ ვიცით, სწორედ აი ამ რეგულაციების ზეგავლენა და იმავდროულად, იცით, ხშირად არ მოაქვს ამ რეგულაციას, ამ შეზღუდვას ის შედეგი, რომელიც მის დამწესებელს სურს. მე ვიცნობ, რომ ეს ადამიანები, აი ამ ასე ვთქვათ, სფეროში შემოდის არა მხოლოდ მწეველი, ვიცით, რომ ეს არის რისკი, მაგრამ იმავდროულად, ასე ვთქვათ, ეს სიამოვნებაც არის, როგორც თავად სიცოცხლე. მე პირადად არ ვეწევი, მე არ ვარ თამბაქოს წევრი, ძალიან კარგია ჯანმრთელობისათვის, მაგრამ მე მიყვარს ნაყინი. ეხლა ნაყინიც არ არის ძალიან კარგი დაუშვათ ჯანმრთელობისათვის და ამიტომაც წონასწორობის დაცვა საჭირო. ჩვენ უნდა მივდიოთ ცხოვრების ჯანსაღწეს და შესაბამისად ჩვენ გვინდა მიმართოთ წეველებს, რომ ყველაფერი სერიოზულად აღიქვან, რომ თხილად იყვნენ და რასაკვირველია ეს აკრძალვები, ეს შეზღუდვები ყველაფერი საჭიროებს პატივისცემას, ამას პატივი უნდა მივაგოთ. აქ რასაკვირველია ჩაბმულია თამბაქოს და შესაბამისი ნაწარმის მრეწველობას, წარმოება, ჩვენ უნდა შევეცადოთ ბავშვები, ახალგაზრდობა მოვაცილოთ აი ამ ამბებს. აი ამ თვალსაზრისით როგორ ფიქრობთ, რომ საუკეთესო პრაქტიკა, რომელიც თქვენ შეხვედრიათ და რაც სოფლიოში ყოფილა ოდესღაც, მე მსმენია თქვენ დაუშვათ კანადა, კიდევ სხვა ქვეყნები, რომლებიც თქვენ აქ ჩამოთვალეთ, როგორ ფიქრობთ, როგორია თქვენი დიაგნოზი საქართველოს ამჟამინდელი სიტუაციის და მიმართ? ჩვენ დავნერგეთ რა, ჩვენ აი ამ კანონების დანერგვის დასაწყისში ვართ და რა იქნება სხვა ქვეყნების საუკეთესო გამოცდილება. კვლავ და კვლავ რასაკვირველია, ეს არ შეიძლება, იცით, პირდაპირ ბრმად გადმოვიხოთ, იცით, თითქოს აკრძალვა ერთია, მაგრამ ბაზარი, სიტუაცია ყველა ქვეყანაში სხვადასხვანაირია და აი დაუშვათ ეს ფირმა, რომელიც უშვებს დაუშვათ თამბაქოს და რასაკვირველია, რეალობა სხვადასხვანაირია და ეს ფირმა, რომელიც აწარმოებს ამ ნაწარმს სხვადასხვა
ქვეყანაში სხვადასხვა სიტუაციის წინაშე აღმოჩნდება. ვიცი, თქვენ უნდა მოარგოთ ყველაფერი თქვენს რეალობას იმისათვის, რომ თავიდან აიცილოთ ყოველზე დიდი საფრთხე. ეს გახლავთ უკანონო ვაჭრობა, კონტრაბანდა და იატაკქვეშა ვაჭრობა, რომელიც არნახულად დიდ საფრთხეს ქმნის იგივე ბაზრისთვის. პანამა, მაგალითად, ცენტრალურ ამერიკაში 70% მთელი ბაზრისა აივსო უკანონო კონტრაბანდული პროდუქციით. დაახლოებით იგივე სიტუაცია იყო სურინამში. სწორედ აი ამ რეგულაციების ამოქმედების შემდეგ და მე სწორედ ხედავ კანონიერი ნაწარმი მცირდება. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ მოხმარება მცირდება როგორც ასეთი, რადგანაც ბაზარს ავსებს სწორედ უკანონო ნაწარმი. როგორ ფიქრობთ, აი გასული კვირები საქართველოში ჩვენ განვიხილეთ, ეს ყველაფერი ტელევიზიისად გადმოიქცა, ჩვენ ჩავატარეთ გარკვეული განხილვა, შესწავლა სიტუაციები, ჩვენ შევისწავლეთ სხვადასხვა ჯგუფები და უშუალოდ მოსახლეობის, რომლებიც მომდმებით ამბობენ და აცხადებენ იმას, რომ რიცხვი სტატისტიკოსებისა, სტატისტიკური მონაცემები არ შეცვლილა, არ შემცირებულა, პირიქით გაიზარდა და ესეთი ზრდა, ეს სურათი, იგივე სურათი იყო და უშუალოდ სხვა ქვეყნებში, იგივე 20-25 წლის წინ შემცირება წეველთა, თამბაქოს წეველთა. ისინი როგორ მოქმედებენ, იცით, მომხმარებლები, რასაკურველი უფრო ჩაუკვირდებიან და ჩაეძიებიან სწორედ ჯანდაცვის საკითხებს, ჯანმრთელობის საკითხებს. აი ავიღოთ ავსტრალია, რამოდენიმე წლის წინ ამ ქვეყანამ შემოიტანა შესაბამისი დადგენილება და აი რა ხდებოდა პირველ წელს. გაიზარდა მოცულობა, მაგრამ როგორია, იცით? სწორედ გაიზარდა იაფი, ასე ვთქვათ, დამღის ნაწარმი და უკანონო ნაწარმი. აი ესენი იაფი საქონლის მეპატრონეები და გამსახებლები სულაც არ ფიქრობდნენ შეფუთვაზე, ხარისხზე და ამიტომაც ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე, რომ წონასწორობა დავიცვათ 40% მოზრდილი მოსახლეობისა ეწევა. აი ქვეყანაში, სადაც თითქმის ნახევარი მოზრდილი მოსახლეობისა ეწევა, ფრთხილად უნდა ვიყოთ და გონივრულად უნდა დავნერგოთ აღნიშნული წესები და შეზღუდვები. ამიტომაც ვამბობთ, რომ უნდა მოვარგოთ ყველაფერი. იცით? და აი იყო შესაბამისა სხვა ქვეყნებში უფრო დაბალია, 15% და კიდევ უფრო დაბალია მცველთა რაოდენობა. და აი წარმოიდგინეთ, როგორ იქნება დაუშვათ ეს სიტუაცია, ადამიანები, მწეველები, რომლებიც იძულებლები შეიქმნებიან, გავიდნენ და გარეთ მოწიო, შენობის გარეთ. აი დაუშვათ როგორი იყო შრი-ლანკაში მდგომარეობა, როგორი იყო ხედვა, რომ მოეწიათ დაუშვათ მოეწიათ რაღაცა წონასწორობა. როცა ჩვენ ვლაპარაკობთ და ჩვენ ვლაპარაკობთ, რასაკურველია, ჩვენ ვლაპარაკობთ საქმის, ბიზნესის ინტერესებზეც და რასაკურველია, ამ შემთხვევაში ალბათ ყურადღება უნდა მიექცეს და ექცევათ კიდევ მათ, ვინც კიდევ უფრო მეტად, ასე ვთქვათ, იტანჯება ყველაფერ ამისაგან, ან უფრო მეტ ზარალს ნახავს. რასაკურველია, ბიზნესი და უშუალოდ რეკლამა, მაგრამ ბაზარზე არის რესტორნები, კაფეები და ასე შემდეგ. როდესაც მათ ჩამოართვით ინტერვიუ, მათთან ჩატარდა გასაუბრება, რა შედეგები იყო და უშუალოდ რა ითქვა, 25%-ით შემცირდება, აი და უშუალოდ ზამთარი ახსენეთ თქვენ, ხომ? თითქმის არ იცის საქართველოში ზამთარი. მაგრამ აი ალბათ რაღაცა სპეციალური პირობები უნდა შეიქმნას აი ამ ზამთრის პირობებში. სად არის ის ოქროშუალედი? იქნებ შრი-ლანკას მამბავი და შრი-ლანკას თარგი მეტნაკლებად გამოგვადგება. ჩვენ დავიცვათ
კანონი დავიცვათ შეზღუდვა, რაღაცნაირად გავითვალისწინოთ ასევე წეველის მდგომარეობაც და მისი სწრაფვებით. პრობლემა გახლავთ შემდეგში, როცა ჩვენ აი ამას ხარს უწევთ. ეს არის რა იცი? არჩევანი. მე არ ვარ წევარი. მე გეტყვით რესტორანში წავედი და ვიღაცა დაუშვათ ზის X სხვა მაგისთან დაგიდასთან დაეწევა, იგი მე და ჩემ შვილებს გვაწუხებს. მაგრამ მას აქვს ამის უფლება რომ მოწიას. მაგრამ თუკი რეგულატორები, გამომცემლები კანონისა, ჩამოყალიბებლები ისინი გამოძებნიან რაღაცა ტერიტორიას 50 კვადრატული მეტრი ხო და თქვენ დაუშვათ 20% რაღაცა ვენტილაცია დაყენდება, ჰაერი გაიწმინდება. აი ეს არის სწორედ არჩევნის მომენტი. და რასაკვირველია ბიზნესს ესეც მაინც არ შეაწუხებს. იგი დარჩება დიდხანს. უფრო მეც დალევს, უფრო მეც შეჭამს, მეც დახარჯავს ფულს. თან მოწევს კიდევაც. დაუშვათ ვნახე ისეთი ქვეყნებიც რომლებიც აბსოლუტურად ყველაფერი იყო აკრძალული. იცით, ქვეყნებია, სადაც ქუჩაშიც კი ვერ მოწევთ. და რასაკვირველია, ეს სწორედ ბიზნესსაც ახდენს შესაბამის ზეგავლენას. ამიტომაც ჩვენ გვმართებს ნახოთ შესაბამისი შუალედური გადაწყვეტილება, რომ შოკ შემთხვევაში, რასაკვირველია, 15%-მდე დაიყვანა რეგულაცია მოხმარება, თაბაქოს მოხმარების შემცირება, მაგრამ ჩვენ ხო გვჭირდება რაღაც გარკვეული გრძელვადიანი შედეგი. როგორ იქნება ეს შემცირება? თავარია წონასწორობის დაცვა. რასაკვირველია, ჩვენ ამას ხარი დაუჭიროთ გონივრულად, ვამცნოთ ეს ყველაფერი მომხმარებლებს და ყველაფერი წავიყენოთ იქითკენ, რომ ბაზარმა მიიღოს ნაკლებად ზარალიანი, ნაკლებად დამაზარალებელი ნაწარმი. მაგრამ სწორედ სოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას მამბობს მაგას, რომ 50 წლის მანძილზე იცით, სიგარეტი იგივე რაოდენობით იქნება წარმოებული და მოხმარებული. იზრდება მსოფლიოს მოსახლეობა. სულ ეხლა ხალ ნახე დაუშვათ კანონი მარიხუანაზე იქნა კანონი მიღებული. ეს გადაწყვეტილება მიიღო საკონსტიტუციო სასამართლომ. კულაფ, იცით რა არის? აი ეს არის თავისებური ვულკანისებური მდგომარეობა, იცით? თუ ამას არ დავარეგულირებთ, თუ არ მოვიყვანთ ყველაფერს სწორობაში, ჩვენ მივიღებთ უკანონო საქონელს, კონტრაბანდას, იატაკქვეშა შავ ბაზარს. და 80 წელიწადში სიტუაცია ძალზე გართულდება და შესაბამისად აი ნაწარმი საქონელი ამ შემთხვევაში ხომ სწორედ თავისებური ამსახველი იქნება ფასის, თავისი ხარისხით, თავისი სხვა დონით და ასე შემდეგ. და ამიტომ მოდით მოვნახოთ შესაბამისი გზა. იცით, რადგანაც ბაზარი მან უნდა მიიღოს ყველაფერი. და აი ბოლო თუმცა არანაკლებად მნიშვნელოვანი. საქართველოს პარლამენტის რამოდენიმე დეპუტატებმა მათ აქვთ ჩვენთან შეხვედრები, საქმიანი შეხვედრები დილაობით, მაგალითად კომიტეტის თავმჯდომარემ, ჯანდაცვის კომიტეტის, მათ შეიტანეს გარკვეული ცვლილებები, ისინი ვარაუდობენ ასევე საშემოდგომო სესიაზე ეს ყველაფერი დახვეწონ. აი თქვენი კომპანია ამ საკონსულტაციო ურთიერთობაში როგორ იქნება ჩართული? რა იქნება? იცით, რასაკვირველია, მათ ექნება და აქვს თავისი მოსაზრება, მაგრამ იმავდროულად თქვენ გაქვთ დაუშვათ აი ესეთი რამ, რომ ჩვენ მივიღოთ ეს ასეთი ფორმით, კონდეს საუბარი, გჭობა, კონდეს საჯარო საზოგადოებრივი განხილვა. რასაკვირველია, აი ეს ყველაფერი შეიძლება შევადაროთ იმ ქვეყანას, სადაც მე მუშაობ და ქვეყნებს. აქ უფრო ღიად ვილაპარაკებ. თქვენ გყავთ დაუშვათ ომბუდსმენი, თქვენ შეგიძლიათ დასწრეთ მაგიდასთან, თქვენ წარმოაჩენთ თქვენს ასლს, თქვენ გაითვალისწინებთ მრეწველობის შესაბამისი სამრეწველო დარგის მიმართულებას და მის ინტერესებს. რასაკვირველია, უნდა იყოს ასე თქვათ არა მხოლოდ მოთხოვნა, არამედ რაღაც გარკვეული პასუხებიც. რასაკვირველია,
შევადრით სხვა ქვეყნებს და შედარების პროცესში ჩვენ ალბათ დავასკვით უფრო მეტი მოსმენა, მეტი ყურადღება, დიალოგი, მეტი რჩევა, მეტი გაზიარება სხვა ბაზრის გამოცდილებისა, რაც იქ დაინერგა და საუკეთესო გამოცდილების ათვისება და გასაკვირველია მოსმენა. მე ვფიქრობ, რომ თქვენ იმაზეც იფჭობთ, იმაზეც იფიქრებთ, რომ ეს რეგულაციები ისე დაიხვეწოს, რომ თანდათანობით მათ მიიღონ ის, რისკენაც არიან, რისკენაც ისწრაფვიან ისინი და არ მივიღოთ კიდევ უფრო დიდი პრობლემა. დიდი მადლობა. მე ვფიქრობ, ეს ჩვენი საუბრის, ასე ვთქვათ, თავისებური კარგი გენერალური დირექტორი საქართველოში, სომხეთში, აზერბაიჯანში და მოლდოვაში, იმდენად ბევრი და საინტერესო მიმართულება დაფარა, მისი გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ დარწმუნებული ვარ, ბატონი ფერაძის გამოცდილებას და ჩართულობას ძალიან აქტიურად გამოვიყენებთ თემაში, მით უმეტეს ხაზგასმოვაც საინტერესო მოსაუბრე აღმოჩნდა. ანა, შენ ჯერია. შეგვიძლია და პრინციპში ბაზრებზე გადავიდეთ იმ ნაწილზე, რომელიც ამინდის პროგნოზი და ბაზრების თემას გავაგრძელებთ თათია ჩემპიჩეცთან რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. დავბრუნდით ეთერში და როგორც დაგვერდით, ვისაუბრებთ იმ მონაცემებზე, რომელიც დღეს ბაზრებზე არსებულ ვითარებას უკავშირდება. შარშან საქართველოში ბაზრებისა და ბაზრობების ორგანიზებით დაკავებული 207 პირი ოპერირებდა და მათმა ჯაბურმა შემოსავალმა 152 მილიონი ლარი შეადგინა. ბიზნესის ამ სახეობაში 3100 სამუშაო ადგილი იყო შექმნილი. ეს სტატისტიკა საქსტატმა გამოაქვეყნა და ვრცლად თათია ჩაფიჩაძე გაგვაცნობს ახლა ამ მონაცემებს. თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის 2017 წელს ბაზრების და ბაზრობების ორგანიზებით დაკავებული 207 სუბიექტია, რაც 2016 წლის მონაცემებზე 4 ერთეულით ნაკლებია. პირველ ადგილზე 30.4%-ით თბილისია, რომელსაც 20.8%-ით იმერეთი, 12.1%-ით კი სამეგრელოს ზემო სვანეთი მოყვება. ერთ შეეხება ბოლოს სამეულს 1.5%-ით წარმოდგენილია გურია, 1.9%-ით მცხეთა-მთიანეთი და 1%-ით რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი, ამ უკანასკნელში მხოლოდ 2
2 ობიექტი ფიქსირდება. აღსანიშნავია, რომ ბაზრების აბსოლუტური უმრავლესობა 96.6% კერძო საკუთრებაშია, შესაბამისად, სახელმწიფო საკუთრებაში მხოლოდ 3.4% ფიქსირდება. ბაზრობების ორგანიზებით დაკავებული ეკონომიკური სუბიექტებისთვის ყველაზე გავრცელებული ორგანიზაციულ სამართლებრივი ფორმაა შეზღუდული პასუხისმგებლობის საზოგადოება, რომლის წილად 2017 წელს მოქმედი ბაზრობების საერთო რაოდენობის 77.3% მოდის, ინდივიდუალური მეწარმეობის წილად კი 20.3%. ბაზრობების დანარჩენ ნაწილს გააჩნია კოოპერატივის, სააქციო საზოგადოებისა და სოლიდარული პასუხისმგებლობის საზოგადოების ორგანიზაციურ სამართლებრივი ფორმა. კათია, რა ფართობზეა განთავსებული ეს ბაზრები და ბაზრობების ტიპის საწარმოები და მათგან რამდენია ღია და დახურული, ესეც თუ არის სტატისტიკაში ჩაშლილი? დიახ, ანა, არის ამ ყველაფერზე საუბარი. 2017 წელს საქართველოში მოქმედი ბაზრები, ბაზრობები და ბაზრობების ტიპის საწარმოები განთავსებული იყო 2 მილიონი კვადრატულ მეტრ ფართობზე, ამ ტერიტორიაზე განლაგებული დახლების სიგრძე თითქმის 54,000 მეტრია, რომელთა 66%-ზე მეტი შენობაშია განთავსებული. ბაზრობებს გააჩნია 79 ლაბორატორია, 1383 შემნახველის საკანი, თითქმის 30,000 კვადრატული მეტრი ფართობით, 0,9 ტონის ტევადობის, 408 მაცივრით ასევე. 2017 წელს მოქმედი ბაზრობების 36.7% გადახურულია, 31.9% ღია ტიპის არის, ხოლო 31.4% ნახევრად გადახურულია, რაც იმას ნიშნავს, რომ ვაჭრობა მიმდინარეობს შენობაშიც და შენობის გარეთაც. ასევე საინტერესოა, როგორია განაწილება სასურსათო და არასასურსათო საქონლით ვაჭრობასთან დაკავშირებით, სწორედ ამ ფართებისა და შესაბამისი მოცულობების მიხედვით. ბაზრობების 31.4% ვაჭრობს მხოლოდ არასასურსათო საქონლით, ერთ-ერთ ბაზრობაზე მიმდინარეობს მხოლოდ სასურსათო საქონლით ვაჭრობა, 4 ბაზრობის ტერიტორიაზე ვაჭრობა მიმდინარეობს ავტომობილებითაც, ხოლო 5 ბაზარში იყიდება როგორც ფრინველი, ისე პირუტყვი. საქართველოს ბაზრებისა და ბაზრობების ტერიტორიაზე ეკონომიკური სუბიექტების მიერ ვაჭრობა ორგანიზებულია კვირის სხვადასხვა დღეს. ყოველდღიური ვაჭრობა მიმდინარეობს 165 ბაზარში, საკვირაო ვაჭრობა 21-ში, კვირა დღის გარდა ვაჭრობს 3 ბაზარი, დანარჩენი ბაზრების ტერიტორიაზე მიმდინარეობს ერთდღიანი, 2 ან 3 დღიანი ვაჭრობა კვირის სხვადასხვა დღეებში. საქართველოში მოქმედი ბაზრებისა და ბაზრობების ტერიტორიაზე 58,300 სავაჭრო ადგილია, სადაც საშუალოდ ერთ დღეში 44,300 კაცი ვაჭრობს. და ბოლოს საოცრად უნდა ვიკითხოთ ესეც, დასაქმებულთა სტატისტიკა როგორი არის, სულ რამდენი ადამიანი იყო 2017 წელს ბაზრობების ორგანიზებით დაკავებულ საწარმოებში დასაქმებული? 2017 წელს ბაზრობების ორგანიზებით დაკავებულ საწარმოებში დასაქმებულთა საშუალო წლიური რაოდენობა 3100 კაცს შეადგენდა, როგორც უკვე აღინიშნა, რომელთაგან 34.2% ქალია. დასაქმებულთა 46.1% ქალაქ თბილისზე მოდის, დანარჩენი სხვადასხვა რეგიონებზე ნაწილდება. 2017 წელს ბაზრობებისა და ბაზრობების ტიპის საწარმოების შემოსავალმა 151,900,000 ლარი შეადგინა. ბაზრობების ტერიტორიაზე მოვაჭრე ეკონომიკური სუბიექტების მიერ ვაჭრობის უფლებისთვის ერთჯერადი გადასახდელის სახით გადახდილია 46,400,000 ლარი, რაც ბაზრობების დირექციების შემოსავლების 37.1% შეადგენს. 54.7% შეადგენს შემოსავლების სავაჭრო ფართის გაქირავებიდან, ხოლო 8.2% სხვა სახის შემოსავლებს მიეკუთვნება. 2017 წელს ბაზრობების ორგანიზებით დაკავებული ეკონომიკური სუბიექტების დანახარჯებმა 101,100,000 ლარი შეადგინა, აქედან შრომის ანაზღაურება დასაქმებულ პერსონალზე 28,600,000 ლარი იყო. ბიზნეს დავების ეფექტიანად განხილვასთან დაკავშირებით უნდა ვისაუბროთ სულ ცოტა ხანში, თუმცა იქამდე მადლობა თათიას, წინ სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში უკვე ნინო ზამბახიძე და მისი სტუმარი შემოგვიერთდებიან ამ სატელევიზიო სეზონის ერთ-ერთი ბოლო გადაცემა იქნება ნინოსთან ერთად და შევაჯამებთ სოფლის მეურნეობაში მიმდინარე პრობლემებსა და სიახლეებს. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
თავადაც არ შეჭერა რომ მეოთხე სატელევიზიო სეზონია, რაც საქმიანი დილის თანაწამყვანია და ყოველ ოთხშაბათს ტრადიციას არ არღვევს. გვაცნობს ძალიან საინტერესო ადამიანებს, მათთან ერთად გვიყვება ისტორიებს, რომელიც უნდა ვაღიარო, რომ ვიდრე რესპონდენტებს სტუდიამდე მოიყვან და ის ისტორიები ამ რეალობაში ზოგჯერ მეც მხოლოდ მითები მეკონა. ნინო ზაბახიძის დროა ჩვენს ეთერში და დღეს ამ შესავლის მიუხედავად ქალაქიდან სოფელში გადაბარგებული ფერმერის ან საექსპორტოდ გამზადებული მწარმოებლის გაცნობას არ აპირებს. შემაჯამებელ რუბრიკაში ნინო დღეს როგორც გითხარით, სოფლის მეურნეობის მინისტრს მასპინძლობს და საქართველოს ფერმერთა ასოციაციის სტუმარი. დღეს ლევან დავითაშვილი იქნება, რომელთან ერთადაც ერთდროულად რამდენიმე მიმართულებაზე ისაუბრებენ. დარწმუნებული ვარ, ნინო მოგესალმები და მივესალმები ჩვენს სტუმარს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პრინციპში მხოლოდ სოფლის მეურნეობის მინისტრი არ არის, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრია და პირველი შეკითხვა სწორედ ბატონ ლევანთან ამ მიმართულებით მექნება. მოგესალმებით ბატონო ლევან, ძალიან დიდი მადლობა ეთერში მობრძანებისთვის. და ელემენტური შეკითხვაც ესეთი იქნება. მას შემდეგ რაც გარემოს სამინისტრო და სოფლის მეურნეობის სამინისტრო გაერთიანდა, პრინციპში ჩვენ გაგვიჩნდა განცდა, რომ რაღაცა სოფლის მეურნეობა ყურადღების მიღმა დარჩა. და პირველი შეკითხვა სწორედ ეს არის, იმიტომ ძალიან ბევრს საუბრობენ, რამდენად სწორი იყო გადაწყვეტილება ამ ორი სამინისტროს შერწყმის, როდესაც სოფლიოში პრიორიტეტი გარემოს დაცვა არის, საქართველოს ამ დღის წესრიგშია და სოფლის მეურნეობაც ასევე პრიორიტეტია სოფლიოსთვისაც და რა თქმა უნდა ჩვენი ხელისუფლებისთვისაც. რამდენად სწორი იყო ეს გადაწყვეტილება, თქვენი მოსაზრება მაინტერესებს ამაზე. პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას გიხდით ნინო გადაცემაში მოწვევისთვის. მე მინდა მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს და პირველ თქვენს კითხვას რომ დაუბრუნდეთ, მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება მიიღო ქვეყანამ, როდესაც ორი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება ერთად ერთ სამინისტროში მოაქცია. ეს რა თქმა უნდა მარტივი არ არის, თუმცა არც საქართველოა გამონაკლისი პირველი ქვეყანა ჩვენ არ ვართ, ბევრმა ქვეყანამ ასეთი მიმართულება აირჩია, მათ შორის ძალიან განვითარებული ევროპული ქვეყნები დღეს ახდენენ მთავრობის უფრო კონსოლიდაციას და შერწყმა რამდენიმე სამინისტროების არ არის გასაკვირი, მათ შორის ერთ ბლოკში მოქცევა გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მიმართულების. ამას თავისი ლოგიკა გააჩნია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობა თქვენი ცით გარემოზე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ზემოქმედების ელემენტია და თუ სწორად განვავითარებთ სოფლის მეურნეობას, განვითარების პრინციპებზე დაფუძნებით, ალბათ უფრო მდგრად სოფლის მეურნეობას მივიღებთ გრძელვადიან პერსპექტივაში და ის რაც ჩვენი მთავარი ამოცანა რომ ვიყოთ კონკურენტუნარიანები, ვფიქრობ რომ გრძელვადიან პერსპექტივაში კიდევ უფრო კონკურენტუნარიანები ვიქნებით, თუ მწვანე ეკონომიკის პრინციპებს დაეფუძნება ჩვენი ეკონომიკა, მათ შორის სოფლის მეურნეობაც. სწორედ ეს იყო ალბათ мотиваცია, როდესაც მთავრობაში იყო მსჯელობა და გადაწყდა, რომ სამინისტროების ასეთი ფორმით შერწყმა მომხდარიყო. რაც შეეხება საკითხს, რა თქმა უნდა, იყო გარკვეული კითხვები, როგორც გარემოს დამცველებში, ისე სასოფლო სამეურნეო სექტორის წარმომადგენლებში, რამდენად მათ მიმართულებას სათანადო ყურადღება ექნებოდა ერთი გაერთიანებული სამინისტროს ფარგლებში და ალბათ ჩვენ საქმით უნდა დავამტკიცოთ ეს, ცოტა ადრე ალბათ საუბარია ამაზე, მაგრამ ვფიქრობ, რომ ერთი წლის თავზე ჩვენ გვექნება შედეგების შეჯამების საშუალება, იმის ჩვენების საშუალება, თუ გაერთიანების შედეგად რა მივიღეთ და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ რაღაცებს ვიღებთ, მათ შორის კლიმატზე ადაპტირებული სოფლის მეურნეობის პროგრამების დამუშავების განვითარების კუთხით, მათ შორის იმ კუთხით, რომ ჩვენ ხელი მიგვიწვდება ისეთ ინფორმაციაზე, რაც პრინციპში ძალიან რთული იყო ორი ცალკეული სამინისტროს შემთხვევაში. კომუნიკაციაც ვერ იყო სათანადო, ესეც უნდა ვაღიაროთ. და კარგი координация იყოს მთავრობის სტრუქტურებს შორის, ნუ ეხლა რა თქმა უნდა ვერ შეედრება, როცა ერთიანი სისტემის ერთი სტრუქტურის ნაწილია ეს და ამ შემთხვევაში ჩვენ გვინდა რომ გამოვიყენოთ ის ბუნებრივი რესურსები, მათ შორის სოფლის მეურნეობის მიმართულებების განვითარებისათვის, ოღონდ რა თქმა უნდა მდგრადობის პრინციპის გათვალისწინებით, ეს უკავშირდება ჩვენი წყლის რესურსებს, ეს უკავშირდება ნიადაგს, ეს უკავშირდება ჩვენს სატყეო რესურსებს და ასე შემდეგ, რომელიც ძალიან დიდია, ძალიან ბიომრავალფეროვნებით საქართველოს მართლაც გამოირჩევა და ეს არის შესაძლებლობები საქართველოში სოფლის მეურნეობის სხვადასხვა ძალიან კონკურენტული მიმართულებების განვითარებისათვის და ზუსტად ამაზე მუშაობს სამინისტრო, რომ ეს მიმართულებები ჩაერთოს სოფლის მეურნეობის განვითარების დღის წესრიგში. პრინციპში ბატონო, თქვენ ვარ ყოფილიყავთ ახლა გარემოს დაცვის მინისტრი, ანუ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის პოზიციაზე გამიჭირდებოდა ჩემ ეთერში ამ შეკითხვის დასმა. ძალიან ბევრი რამ ნახე სოციალურ ქსელში, ძალიან დიდი ინტერესი იყო, სწორედ გარემოს დაცვას უკავშირდება ბატონი ბიძინა ივანიშვილის ხეების გადადგმა, გადმოდგმის საკითხი და ხშირად გვსმენია, რომ იგივე გზები ფართოვდება, ეს გარემოზე გზეგავლენას ახდენს, მით უმეტეს რომ ხეების, ესე ვთქვათ, გადატანა ხდება.
თქვენი პოზიცია როგორი არის, იმიტომ რომ მე მესმის რომ ეს შეკითხვა ძალიან ესეთი არის, მწარეც არის და მტკივნეულიც არის ერთის მხრივ, თუმცა ძალიან დიდი ინტერესს იწვევს, იმიტომ რომ ჩვენ არაერთი ასე ვთქვათ სოციალური ქსელიდან კრიტიკაც გვინახავს ჩვენი მოსახლეობის, იგივე გარემოს დამცველების, რომ აი რამდენად სწორი არის და რამდენად ღირებული თემა არის სწორედ აი ამ ხეების გადატანა, გადმოტანა, როდესაც იგივე მწვანე ეკონომიკა და პრიორიტეტია ქვეყნისთვის გარემოს დაცვა. გმადლობთ ნინო, მე ვფიქრობ, რომ უფრო გულდასაწყვეტია, რომ ასეთი კითხვები ზოგადად ისმის, თუმცა არ მგონია, რომ ეს საზოგადოებაში აქტუალური იყოს, უფრო ეს არის მართული პროცესები, მე ვფიქრობ, მიკერძოებული მედია საშუალებების, რომელსაც აქვს ცდილობა, რომ მოსახლეობა შეცდომაში შეიყვანოს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მოსახლეობის შეცდომაში შეყვანა ასე მარტივი არ არის, იმიტომ რომ მოსახლეობა ხედავს იმას, რაც ფაქტია. ფაქტი რა არის? ფაქტი ის არის, რომ ჩვენ ქვეყანაში მორიგი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი კეთდება ბატონი ბიძინას ქველმოქმედებით და ესეთი არაერთის მოწმე ვართ საქართველოს რუკარო წარმოვიდგინოთ აი ესეთი მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობები პარკები, მიზიდულობის ცენტრები, გასართობი ცენტრები, საკონცერტო დარბაზები და ასე შემდეგ რომ რისი ფუფუნებად სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანას სახელმწიფოს არ გააჩნია და თავისით არ შეიქმნებოდა ბატონი ბიძინას მეცენატობით მართლაც იქნა და ასეთი მნიშვნელოვანი ცენტრი დენდროლოგიური პარკი იქნება საქართველოში და როდესაც საუბარია ასეთ ეკოლოგიურ რაღაცა ზონის თუ მიზიდულობის რაღაც ახალ ცენტრზე ამის წარმოქმნაზე ნუ მე ვფიქრობ უბრალოდ აბსურდულია რომ ეს პროცესი ზემოქმედებდეს გარემოზე ნეგატიურად ანუ ჩვენ ფაქტურად ბუნების ახალ ძეგლს ვქნით და ამით შეიძლება ბუნებაზე ნეგატიური ზემოქმედება გქონდეს ნუ წარმოუდგენელია ყველაფერი არის კანონმდებლობის შესაბამისად და მე მიადვილდება ამაზე საუბარი როგორც გარემოს დაცვის მაგიტო დაგისვით ეს შეკითხვა რომ მე დავსვავდი სხვა შემთხვევაში ეს მართლაც შეიძლება ჩემთვის ყოფილიყო კრიტიკული და მწვავე შეკითხვა და მაგრამ ეს ასე არ არის იმიტომ რომ ყველაფერი ხდება კანონის ფარგლებში და მეტიც ეს მარტო კანონის ფარგლებში კი არ ხდება და ჩვენ ვიღებთ რაღაც ახალ მიზიდულობის ცენტრს ქვეყანაში საინტერესო დენდროლოგიურ პარკს რომელიც მარტო ქვეყნის მოქალაქეებისთვის არა მაგრამ ვიზიტორებისთვისაც იქნება ძალიან საინტერესო არამედ ეს ამ პროცესში არის ძალიან დიდი სოციალური და ეკონომიკური ეფექტის მომტანი პროცესი იმიტომ რომ ამ პროცესში საქართველოში კერძო კომპანიები, რომლებიც არიან გადატანის პროცესში, თავიანთ შესაძლებლობებს ზრდიან, სპეცტექნიკა შემოდის, რომელიც ქვეყნის სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ პროექტში მომავალში შეიძლება გამოყენებული იყოს, მრავალი მილიონი ლარი იხარჯება ფონდის მიერ იმისთვის, რომ მოწესრიგდეს საგზაო თუ საკომუნიკაციო ინფრასტრუქტურა იმ ადგილებში, საიდანაც ხდება ეს გადატანა და შესაბამისად მოსახლეობა იღებს ძალიან მნიშვნელოვან საზოგადო სარგებელს აქედან, გარდა იმისა, რომ ეს ხეები ესეც არ დაგვაუწყდეს, ხშირ შემთხვევაში არის კერძო საკუთრება და მოსახლეობა იღებს ძალიან დიდ პირად სარგებელსაც ამ ხეების გაყიდვის შედეგად. ესე რომ იმის წარმოჩენა, რომ აქ რამე ცუდი ხდება, სამწუხაროდ რომ ხდება ასეთი რაღაცის წარმოჩენა, მაგრამ საბედნიეროდ ამის კომუნიკაცია ვერ არის ეფექტური მიკერძოებული საშუალებების მიერ და მოსახლეობას ამის ნამდვილად არ ჯერა, ისე როგორც არ ჯერა სხვა პროექტების დისკრედიტაციის მცდელობისას, როდესაც ჩვენ გავგვიგია რომ დაუშვათ საკონცერტო დარბაზი იმიტომ აშენდა და გადაეცა სახელმწიფოს რომ მისი შენახვა ძვირიჯდებოდა და ასეთი აბსურდული რაღაცები ჩვენ სექტორში ალბათ გავიხსენებ ძალიან კარგ მაგალითს იცით რომ ქართული ვაზის გენოფონდი ბატონმა ბიძინამ გადაარჩინა და ეს არის უნიკალური ალბათ განვითარების წყარო მეღვინეობის დარგისათვის ჯიღაურას მეურნეობაზე მაქვს საუბარი რომელიც ყველა ფერმერმა ძალიან კარგად იცის და საქართველოში ეს აგრობიომრავალფეროვნების მთავარი ცენტრია და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ფაქტიურად გადაშენების პირას ყოფი ჯიშები დაუბრუნოთ სიცოცხლეს ამაზეც ასეთი საუბარი იყო რომ ეს ვაზის მეურნეობა პრინციპში დიდი კოლექცია და OIV-ის მიერ ეს კოლექცია ითვლება როგორც საუკეთესო კოლექციად მსოფლიოში იმიტომ გადაეცა სახელმწიფოს ბატონი ბიძინას მიერ რომ მისი შენახვა ძვირიჯდებოდა და ასე შემდეგ მრავალ მილიონიანი პროექტები რომელიც ბატონი ბიძინას დაფინანსებით საქართველოში ხორციელდება მერე სახელმწიფო ამას იღებს უსასყიდლოდ და საჩუქრად და სამწუხაროდ სახელმწიფოს არ აქვს რესურსი თვითონ გაეკეთებინა ასეთი რაღაცები მადლიერების ნაცვლად ჩვენ გვესმის ასეთი პროექტების დისკრედიტაციის მცდელობა მაგრამ მართლა კიდევ გავიმეორებ რომ ეს მცდელობა მცდელობად რჩება და მოსახლეობა მოწმეა იმის რაც რეალურად ხდება ქვეყანაში ასე რომ ამაზე ბატონ ბიძინასაც ქონდა თავის ინტერვიუში საუბარი მაგრამ მე ვფიქრობ უხერხულია კაცი რომელიც ამხელა ქველმოქმედებას ჩადის ვასაუბროთ თავის მიერ გაკეთებულ კეთილ საქმეებზე
პრინციპში მეც ისე გამომივიდა რომ პირველი შეკითხვა გარემოს დავსვე სოფლის მეურნეობა ეს ყურადღების მიღმა დავტოვე. მესამე თემა პრინციპში რა ძალიან მნიშვნელოვანია არის სუბსიდიები, რომლებიც იცით რომ ჩვენ პრინციპში წინააღმდეგი ვიყავით და ვთვლით რომ სუბსიდია არ არის კარგი მექანიზმი ქვეყნის ეკონომიკის განვითარებისთვის. ვიცი რომ ატმის პროექტმა კარგად ჩაიარა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფერმერის გამსმენია რომ ექსპორტი გაიზარდა და სარფიანი წელი იყო მათთვის, თუმცა ვიცით რომ რთველზე სუბსიდია აღარ იქნება. აი ამ მიმართულებით რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ პრინციპში პირველი პრეცედენტია, როდესაც უკვე ნელ-ნელა სახელმწიფო სუბსიდიიდან გამოდის და სუბსიდიას რა ჩაანაცვლებს, ანუ რა მექანიზმი ჩაანაცვლება და როგორი ხელშემწყობი პროექტები იქნება, ალბათ ეს არის ახლა ყველაზე საინტერესო ფერმერებისთვის. პირველ რიგში ვისარგებლებ ეთერით და შემთხვევით, რომ მადლობა გადაგიხადოთ თქვენ და ფერმერთა ასოციაციას იმ მხარდაჭერისათვის, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩვენი პოლიტიკის გატარებისას. ფაქტიურად იშვიათი შემთხვევა ალბათ სოფლიო პრაქტიკას რომ გადავხედოთ, როდესაც ფერმერთა გაერთიანება მხარს უჭერს სახელმწიფოს იმ ნაწილში, რომ მოდი სუბსიდიიდან გავიდეთ და უფრო მდგრადი, უფრო გრძელვადიანი, უფრო კონკურენტუნარიანი მეურნეობა შევქმნათ სოფლის მიმართულებით და ეს მართლაც ვფიქრობ, რომ უპრეცედენტო მხარდაჭერაა თქვენი მხრიდან და ამისთვის მადლობა, იმიტომ რომ კომუნიკაციაში ჩვენ უნდა გავაერთიანოთ ძალები, სხვა შემთხვევაში ძალიან რთულია რომ ფერმერთა საზოგადოება დავარწმუნოთ იმაში, რა არის უფრო მდგრადი, რა არის გრძელვადიანად სწორი. რა თქმა უნდა, დახმარებები სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს სექტორის განვითარებაზე ყველგან არსებობს და ჩვენ გვინდა სწრაფი განვითარება. თავისთავად რაღაცეები მიღწევადია, მაგრამ ჩვენი ჩარევით გვინდა რომ სწრაფად მივახციოთ ამას. ამიტომ დახმარების ინსტრუმენტები სხვადასხვა არსებობს, სახელმწიფოს სხვადასხვა ინსტრუმენტი აქვს. რაც შეეხება პირდაპირ ფასის სუბსიდია, ჩვენც მიგვაჩნია რომ ეს სწორი არ არის. ჩვენ საუბრობთ რომ მემკვიდრეობით მიღებული პროცესია, საიდანაც უნდა გამოვიდეთ ისე რომ არ დავაზარალოთ დარგის განვითარება და დარგის განვითარება ჩვენ დავინახეთ რომ საკმაოდ დინამიურია, ჩვენ დავინახეთ რომ საქართველოში ღვინის სექტორი დღეს ექსპორტის თვალსაზრისით არის პირველი აგროსასუსათო მიმართულებით, ეს არის 200 მილიონი დოლარიანი ექსპორტი დაახლოებით და ზოგადად ყურძნისეული პროდუქტები, მათ შორის ძირითადად სპირტიანი სასმელები, ალკოჰოლური სასმელები, ეს უფრო მეტია, საკმაოდ მნიშვნელოვან წილს წარმოადგენს ქართულ ექსპორტში მთლიანადაც. ამ გაჯანსაღების ფონზე ჩვენ დავინახეთ რომ ფასის სუბსიდირება უბრალოდ ნეგატიური პროცესებისკენ შეიძლება წავიდეს, წაიყვანოს დარგი, ანუ არასამართლიანი ფასების ჩამოყალიბებას შეუწყოს ხელი და საბაზრო მექანიზმების გარკვეულწილად დაზიანება. და ასევე რა დააშავოს მაშინ სხვა მიმართულება, მაშინ ყველაფერი დავასუბსიდიროთ. ძალიან კარგი შეხსენება იყო. ჩვენ როდესაც საუბრობთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, ძალიან ბევრი პრიორიტეტული მიმართულება, ბევრ გვაქვს სისუსტეები, ჩვენ ძირითადად სისუსტეებს უნდა უპასუხოთ და ამ გამოწვევებს და როდესაც შეზღუდულია რესურსები და მართლაც შეზღუდულია რესურსები, პრიორიტეტები უნდა გამოყოთ. აქ შეიძლება ყველაზე ძლიერ განვითარებულ დარგს კიდე მეტი მიახმარო, რომ კიდე უფრო წინ წავიდეს, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ ის გამოთავისუფლებელი სახსრები უნდა მიემართოს სხვა უფრო ჩამორჩენილი დარგების განვითარებისთვის. თუმცა რა თქმა უნდა ჩვენ საუბარი გვაქვს მთავრობაში რომ სამინისტროს ჯამური ბიუჯეტი არ უნდა შემცირდეს, ანუ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე ფულის დახარჯვა, მაგრამ უნდა მიმართულებები შევცვალოთ. ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ თამამად, რომ ღვინის სექტორი საკმაოდ დინამიზმს განიცდის, ის არის განვითარებადი დარგი, მას უკვე თვით განვითარების საკმაოდ დიდი პოტენციალი გააჩნია. ჩვენ დაახლოებით წელიწადში ვხედავთ რომ 1000 ჰექტარამდე ვენახი შენდება საქართველოში, პრეცედენტო რეალობა, როცა ფაქტიურად ინდუსტრია თვითონ ახდენს ამას, ანუ საგრანტო ჩარევის გარეშე, თუმცა აგროკრედიტში ვენახის გაშენების კომპონენტი არის და ასევე აწარმოა საქართველოს დაეხმარა მიკრო და მცირე მეწარმეობა, მე მაინც მჯერა ამ ამბის. კი, 1000 ჰექტარში ხომ შეიძლება ცირე წილი ქონდეს, მაგრამ ასეთი პატარა მეურნეობების განვითარება. ჩვენ საუბრობდით იმაზე, რომ კოოპერაციისთვის ხელი შეგვეწყო და თქვენ იცით, რომ ბოლო 2 წელია პროექტი ქონდა მევენახეობის მხარდაჭერის კოოპერაციაში, სადაც საწარმოო სიმძლავრის შექმნის საშუალებას ვაძლევდით პატარა ფერმერებს, ან ძირითადად მცირე ფერმერებზე იყო და მათ შეეძლოთ, რომ ღირებულებათა ჯაჭვში უფრო ზემოთ წასულიყვნენ, მეტი ღირებულების პროდუქცია, უკვე ღვინო ეწარმოებინა და არა მხოლოდ პირველადი ნედლეული, მაგრამ ჩვენ გქონდა სხვადასხვა ტიპის დახმარება, მათ შორის ძირითადი საშუალებების დაფინანსების კუთხითაც და ჩვენ დავინახეთ, რომ ფაქტიურად
დარგის მოდერნიზება მოხდა საქართველოში. მარტივად მე რამდენიმეჯერ აღვნიშნე, მაგრამ მინდა რომ გავიმეორო, საქართველოში იყო 20-30 ოპერირებადი კომპანია 1-5-6 წლის წინ. დღეს ჩვენ გვყავს დაახლოებით 500-მდე კომპანია, რომელიც დეკლარაციას რეგულარულად აბარებს ღვინის ეროვნულ სააგენტოს. ანუ ის კომპანიები მოქმედებენ და შესაბამისად ამაზე ამაში მცირე მეურნეობები შედის. მათ შორის მცირე მარნები, ოღონდ ისინი, ვინც ლეგალურ სივრცეში მოქცეულები არიან, სულ მცირეებისთვის ჩვენ არ ვითხოვთ დეკლარაციის ვალდებულება არ არის. ესენი კომპანიები არიან, რომლებიც კომერციალიზაციას ახდენენ თავიანთი პროდუქციის და 200-ზე მეტი ექსპორტიორი ყავს დაფიქსირებული საქართველოდან. ანუ 200 კომპანია ახდენს უკვე ექსპორტს. ექსპორტი ძალიან რთული რაღაცაა, ვიცი, ჩვენ მათ შორის ბრენდირებული პროდუქტის, ეს არ არის კომოდიტიზე საუბარი და შესაბამისად 200-ზე მეტი კომპანია, ეს უკვე საკმაოდ სერიოზულ დარგზე გვაქვს საუბარი. ჩვენ ვხედავთ, რომ დინამიკა დარგში ინვესტირების კერძო სექტორიდან არის საკმაოდ დიდი და აქედან გამომდინარე ვფიქრობთ, რომ ჩვენი დამატებითი სტიმულირებელი მექანიზმები ამ კუთხით შეიძლება საჭირო არ არის. ეხლა სად რჩება სახელმწიფო დარგს არ მიატოვებს, რა თქმა უნდა, და სახელმწიფო რჩება ხარისხის კონტროლის კუთხით არბიტრი და მიკვლევადობა რეგულირება ეს ნაწილი იქნება წლევანდელ რთველზე ძალიან მნიშვნელოვანი ელემენტი. მარკეტინგის ნაწილში შედის თუ არა? მარკეტინგის ნაწილში ჩვენ ალბათ კიდევ გავააქტიურებთ ჩვენს აქტივობას და ვფიქრობ, რომ აქ ჯერ კიდევ ძალიან ბევრია სამუშაო. იმისთვის ჩვენ გარკვეული ცნობადობა მივიღეთ, იცით, ბევრი პროექტი ჩატარდა, მათ შორის სახელმწიფოს ორგანიზებით, როდესაც სახელმწიფო ქართული ღვინო აღიარებული იქნა, როგორც უძველესად გინესის რეკორდში შევიდა, მათ შორის გაშუქდა ძალიან ბევრ პროფესიულ მედია საშუალებაში, როგორც სამეცნიერო პროექტი, ღვინის აკვანი და ასე შემდეგ. ანუ სამეცნიერო დავასაბუთეთ ის, რაც ჩვენ ყველა ქართველს გვჯეროდა ძალიან ღრმად. და ეს არის მნიშვნელოვანი სამუშაო. ამის კომუნიკაციასაც ვახდენთ, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეს კიდევ გასაგრძელებელია, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მოდელი ალბათ შევცვალოთ, რომ კერძო სექტორის თანამონაწილეობა იყოს მეტი. ან ჩვენ არ ვსაუბრობთ, რომ სახელმწიფო შეამცირებს დაფინანსებას ქართული ღვინის პოპულარიზაციის ღონისძიებების, მაგრამ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კერძო სექტორის მეტი თანამონაწილეობა უფრო ხარისხიანს გახდეს ასეთ ღონისძიებებს, იმიტომ რომ პრიორიტეტები ყველაზე მეტად კერძო სექტორმა იცის, უბრალოდ ჩვენ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო აქტიური უნდა იყოს კერძო სექტორი და უნიკალურ შანსს ვაძლევთ, ვეუბნებით, რომ ჩვენ ფულს რო ვიხდით, არ გვინდა რომ თავს მოგვახვიოთ ჩვენი თამაშის წესები, პირიქით, მოდით თქვენ თვითონ ჩამოყალიბდით, განსაზღვროთ პრიორიტეტები და ჩვენ დაფინანსებას გავაგზავნოთ, პირიქით გავზრდით. ანუ ეს არის, ვფიქრობ, რომ ძალიან იშვიათ ქვეყანაში შეიძლება ასეთი შესაძლებლობები სახელმწიფო და კერძო სექტორს ჰქონდეს ერთად. ამიტომ ვფიქრობთ, რომ მარეგულირებელი ორგანიზმი, ღვინის ეროვნული სააგენტო შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო კერძო საჯარო თანამშრომლობის მაგალითი და ეს არის ერთადერთი დარგობრივი ორგანიზაცია. თქვენ იცით, რომ სხვა დარგში სოფლის მეურნეობაში ჩვენ არ ყავს მარეგულირებელი ორგანიზმი, საჯარო სუბიექტი, საჯარო ორგანიზაცია და ღვინის ეროვნული სააგენტო ვფიქრობ, რომ შეიძლება იყოს საჯარო, მაგრამ დიდი მონაწილეობით კერძო სექტორის, სადაც კერძო სექტორს ექნება თავისი ხმა გადაწყვეტილებაში, მენეჯმენტის ფორმირებაში, ღონისძიებების დაგეგმაში, მათ შორის პრიორიტეტების განსაზღვრაში, როცა ხარისხის კონტროლზე ვსაუბრობ, იმ ნაწილშიც, იმიტომ რომ ხარისხის კონტროლი ეს არის იცით მაინც მარკეტინგული კატეგორია, სურსათის უნებლობის ნაწილში, სურსათის ეროვნული სააგენტო მათ შორის ღვინის სექტორს ფარავს და უნებლობაზე პასუხისმგებელია და როცა ვსაუბრობთ უფრო მეტზე, ვსაუბრობთ დაცული ადგილწარმოშობის დასახელების ღვინოების კონტროლზე, ორგანოლეპტიკაზე და ასე შემდეგ. ეს არის ხარისხობრივი პარამეტრები, რომელიც კერძო სექტორმა შეიძლება შეაჯეროს. სხვათა შორის ასეც ხდება, მაგალითად კერძო სექტორმა მოითხოვა, რომ საქართველოსთან გასული ყველა საექსპორტო პარტია ორგანოლეპტიკურად შემოწმოს. თქვენ ვერ დამისახებთ ერთად სხვა პროდუქტს საქართველოსთან, რომ ეს სავალდებულო იყოს და მე მგონი არც ერთი ქვეყანა არ არის გარდა სპეციალური ხარისხის ნიშნების ნაწილში კონტროლისა, რომ ითხოვდეს ყველა ღვინის უპირობოდ შემოწმებას ორგანოლეპტიკაზე, გემოვნურ თვისებებზე და იმისთვის, რომ საქართველოსთან გასული ღვინო იყოს ძალიან მაღალი ხარისხის, მაღალი რეპუტაცია ქონდეს და მაღალ ფასად რეალიზება შევძლოთ, საქართველოსთან ეს ასე ხდება. ეს იყო კერძო სექტორის მოთხოვნა და სახელმწიფომ ეს ასახა კანონმდებლობაში და ვასრულებთ ამას. და პრინციპში ბოლო შეკითხვა მაქვს, ბატონო ლევან, ფინანსური რესურსებზე ხელმისაწვდომობა მაინც უჭერთ ფერმერებს, ну ჩვენ და განათლებაზე ახლა აღარ საუბრობთ, იმდენად დეფიციტურია. ჩვენ მაინც პოზიცია ესეთი გვაქვს, რომ ფინანსური რესურსების ხელმისაწვდომობა უნდა იყოს, განათლება უნდა იყოს, ინფრასტრუქტურა უნდა არსებობდეს, რეგიონები განვითარდეს, იმიტომ რომ აგროტურიზმი ძალიან მზარდი არის და მეტი ადამიანი დასაქმდეს, თქვათ, იგივე სოფელში და არა სოფლის მეურნეობაში, ანუ უფრო რეგიონული განვითარება მოხდეს, სადაც ეს მიწებიც გამოთავისუფლდება, გამსხვილდება, იმიტომ რომ ჩემზე კარგად თქვენ იცით, რომ ძალიან გვიჭირს, ასე ვთქვათ, წარმოება და იყოს, ასე ვთქვათ, ხარისხიანი და მასშტაბური წარმოება.
ქვეყანაში და ამიტომ ვარ ძალიან დიდი პროცენტით იმპორტზე დამოკიდებული. რა პროექტები იქნება აი ამ მიმართულებით და რას გეგმავთ? გაგრძელდება თუ არა პროექტების მართვის სააგენტოს ის პროექტები, კოოპერატივების ხელშეწყობის პროექტები? აი ძალიან მოკლედ რა უთხრათ, იმიტომ რომ ალბათ ეს არის ყველა საინტერესო ხა ჩვენი ფერმერებისთვის. კი, ძალიან აქტუალური საკითხია, ქალბატონინო, ესე იგი ჩვენ როცა ვსაუბრობთ სოფლის მეურნეობის განვითარებაზე, რაც არ უნდა პოლიტიკა ჩვენ შევიმუშავოთ, თუ ამას განხორციელების ინსტრუმენტები არ მოყვა, ჩვენ შედეგს ვერ მივიღებთ და ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვიქნებით მხოლოდ დონორებზე დამოკიდებული და დონორების აქტივობაც ნელ-ნელა მოიკლებს ქვეყნის განვითარების პარალელურად. ამიტომ სახელმწიფოს აქვს ეს პასუხისმგებლობა და ჩვენ მიგვაჩნია, რომ გარკვეული სახელმწიფოს ინტერვენციების სწორი მიმართულებებით უნდა მოხდეს, ეს არის სწორი ეკონომიკური პოლიტიკა. ამიტომ პროექტების მართვის სააგენტო გარკვეულ რეორგანიზაციას ალბათ განიცდის. ის იქნება ზოგადად სოფლის ან სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტო, უფრო ფართედ დაინახავს განვითარების საკითხებს, იმ საკითხებს, რომელიც თქვენც ახსენეთ, ეს არ უკავშირდება მხოლოდ პირველი წარმოების ხარდაჭერას. ჩვენ ისევ ვახორციელებთ ღირებულებათა ჯაჭვის სხვადასხვა ელემენტის თანადაფინანსების პროექტს და ეს უნდა გაგრძელდეს. კლასტერული განვითარება იქნება ჩვენი ამოცანა და სექტორული განვითარება, ამაზე ვსაუბრობთ უკვე ბოლო ხანები, იმიტომ რომ ჩვენ გარკვეული ჰორიზონტალური პროგრამები, მათ შორის შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში ფორმით განვახორციელებთ, მაგრამ კონკრეტული მიზნობრივი საგრანტო თანადაფინანსებები ჩვენი აზრით არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ფინანსებზე ხელმისაწვდომობა აღნიშნეთ თქვენ, კაპიტალის რესურსი და უზრუნველყოფის რესურსი აქვს მწირი ჩვენს ფერმერულ მეურნეობებს და მით უმეტეს სტარტაპებს, ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ასეთი ტიპის დახმარება სახელმწიფომ უნდა გააგრძელოს და გავაგრძელებთ, თქო მიზანმიმართული იქნება ასეთი დახმარება, მათ შორის ცოდნა აღნიშნეთ და კონკურენტუნარიანობაზე როცა ვსაუბრობთ, ცოდნის გარეშე ეს მიუღწეველია, რაც არ უნდა ფინანსები დავხარჯოთ, ჩვენ თუ ცოდნა არ გვაქვს, ვერანაირ შედეგს ვერ მივიღებთ, ამიტომ ექსტენსიის ქსელი, რომელიც გვაქვს, ჩვენ ვფიქრობთ, რომ უფრო ადეკვატური და უფრო მოქნილი უნდა იყოს. დღეს ის სახელმწიფოს ცენტრალური აპარატის ნაწილია და ვფიქრობთ, რომ ის იქნება ზუსტად აი ამ განვითარების ინსტრუმენტი და ცოდნა პლუს კაპიტალი, ეს არის ძალიან დიდი წინაპირობა იმის, რომ ჩვენ შედეგებს მივაღწევთ, თუმცა ძალიან ბევრი არის მათ შორის ინფრასტრუქტურა და საზოგადო სიკეთეები, რომელიც სოფლის მეურნეობაში სახელმწიფომ უნდა შეიტანოს, ვაკეთებთ, ეს უკავშირდება სასოფლო-სამეურნეო ინფრასტრუქტურას, ირიგაციას, მიწის საკითხებს, კანონმდებლობას და ასე შემდეგ. თემები ამოუწურავია, ძალიან ბევრი გვაქვს სასაუბრო და ალბათ კიდევ მოგვეცემა საშუალება, რომ სხვა ფორმატში ან სხვა გადაცემებში თქვენთან ერთად ამ საკითხებზე ვიმსჯელოთ. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან. როგორც აღნიშნა ბატონმა ლევანმა სამინისტრო ზოგადად სოფლის მეურნეობას ამოუწურავი თემები აქვს და ჩვენ პირდებით ჩვენ მაყურებელს რომ უკვე განახლებულ სეზონზე ვეცდებით დეტალურად მივაწოდოთ ინფორმაცია იმის შესახებ, რაც შეჯამებაც გავაკეთეთ დღეს. დარწმუნებული ვარ, რომ მუდმივი კავშირი შენარჩუნდება და რა თქმა უნდა სიახლეებიც ყოველთვის იქნება ბიზნეს მედია საქართველოს მაყურებლისათვის და ნინოს დახმარებით ჩვენი მკითხველისათვის შეთავაზებული. მადლობა ნინოს და მის სტუმარს, გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრი ლევან დავითაშვილი გსტუმრობდა საქმიანი დილის ბოლო ბლოკში. მადლობა მათ საინტერესო საუბრისათვის. დღეს ამით ვასრულებთ ეთერს წინქალების ნარატივი გელოდება ზუსტად 11-ზე გვანცალაღიძესთან ერთად 3-ზე ბექაბაციკაძესთან და დათო ჯალაყონიასთან ერთად საქმის კურსში ჩაგაყენებენ ჩვენი წამყვანი ბიზნესის და ეკონომიკის მთავარი შესახებ და საღამოს ზევ ბექა დაგიბრუნდებათ. მე ხვალამდე გემშვიდობებით და ბედნიერ დღეს გისურვებთ.